კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო. დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ შემოგვიერთდით დღეს ჩვენს ვებინარზე. როგორც თქვენთვის ცნობილია, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მეოთხე კატეგორიის საწარმოს ფინანსურ ანგარიშგებას. მე გახლავართ ალექსანდრე შერგელაშვილი, აუდიტორული და საკონსულტაციო კომპანია ლოიალტე საგადასახადო აუდიტორი და დღეს ჩვენ ვისაუბროთ ფინანსური ანგარიშგების შესახებ. აქვე მინდა დავძინოთ, თუ თქვათ ვებინარის მსვლელობის დროს თქვენ გაგიჩნდებათ რაიმე კითხვები, შეგიძლიათ მოიწეროთ და უკვე დასრულების შემდგომ განვიხილოთ თქვენი кейსები, თქვენს მიერ მოწერილი კითხვები და უპასუხოთ თქვენს კითხვებს. პირველ რიგში მინდა ასე ვთქვათ ვებინარის გეგმა გაგაცნოთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონს, მიმოვიხილავთ მეოთხე კატეგორიის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების სტანდარტს და უკვე შემდგომ ვებინარის დასრულებისას ჩვენ უკვე შესაბამის ელექტრონულ პორტალზე ერთად ვნახავთ, თქვათ, როგორ უნდა წარმოადგინოთ ფინანსური ანგარიშგება და რა კრიტერიუმებია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენი ანგარიშგება არ დახარვესდეს და ასახული იქნას პორტალზე. პირველ რიგში დავიწყოთ პირველ რიგში დავიწყოთ საქართველოს კანონით, ეს არის ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონი. ეს კანონი ადგენს საერთაშორისო დაღიარებული სტანდარტების შესაბამისად საქართველოში ბუღალტრული აღრიცხვის წარმოების და ფინანსური ანგარიშგების სფეროებზე სახელმწიფო ზედამხედველობის განხორციელების და პასუხისმგებლობის დაკისრების სამართლებრივ საფუძველს. აღნიშნული კანონის მიხედვით ხორციელდება სწორედ კომპანიებზე კატეგორიების განსაზღვრა, გაწერილია ვალდებულებები, თუ რას უნდა შეიცავდეს ჩვენი ფინანსური ანგარიშგება, წარდგენის ვადები და თქვათ აღნიშნული კანონის მიხედვით ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში რა სანქციები და ჯარიმები შეიძლება იქნეს გამოყენებული ჩვენს წინააღმდეგ. როგორც ყველა კანონი, აღნიშნული კანონიც იწყება ტერმინთან განმარტებით და შესაბამისად თქვათ სხვა მრავალი ტერმინთან განმარტებიდან ამოვარჩია ის სამი მნიშვნელოვანი ტერმინი, რომელთაც განმარტების ცოდნა დაგვეხმარება იმაში, რომ ეს კანონი სწორად გამოვიყენოთ, აღვიქვათ და შესაბამისად მისი მოთხოვნებიდან გამომდინარე ვიმოქმედოთ. პირველი ეს არის ბუღალტრული აღრიცხვა. ეს არის სუბიექტის საქმიანობასა და რესურსებზე გავლენის ზედამხედველობის ფულად ერთეულში შესათავსებელი ეკონომიკური მოვლენების ამსახველი ინფორმაციის შეგროვების, რეგისტრაციის, შეფასების და შესაბამისი ანგარიშგების უწყვეტი სისტემა. ალბათ დამეთანხმებით ყველა იმაში, რომ ბუღალტრული აღრიცხვის სწორად წარმოება, ეს არის იმის წინაპირობამ, რომ ჩვენი ფინანსური ანგარიშგება სწორად იქნეს შედგენილი. აღნიშნული კანონიდან გამომდინარე, ობიექტს ბუღალტრული აღრიცხვის წარმოება შეუძლია განახორციელოს როგორც დაქირავებული ბუღალტრის მეშვეობით, ან ეს შეიძლება იყოს კვალიფიციური ფიზიკური პირი, ან სხვა იურიდიული პირი, რომელიც თქვათ მსგავსი ტიპის მომსახურებას გაუწევს მას. სუბიექტმა უნდა უზრუნველყოს, რომ ყველა სამეურნეო ოპერაცია ბუღალტრულ პროგრამაში და ბუღალტრულ აღრიცხვაში იქნეს სრულად აღრიცხული, ვინაიდან ჩვენ არ მივიღოთ არასწორი ინფორმაცია და ჩვენი ფინანსური ანგარიშგების მომხმარებლები არ შევიყვანოთ შეცდომაში, როდესაც თქვათ ჩვენი ფინანსური ანგარიშგებიდან გამომდინარე, მათ უნდა მიიღონ გარკვეული ეკონომიკური გადაწყვეტილებები. ასევე თქვათ, ჩვენ გვაქვს იმის უფლება, რომ ეს იქნება ბუღალტრული აღრიცხვა, ფინანსური ანგარიშგების წარდგენა, ვაწარმოოთ როგორც მატერიალური ფორმით, ან ელექტრონული საინფორმაციო სისტემის მიხედვით. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს როგორც ჟურნალ ორდერული ჩანაწერი ბუღალტერიის აღრიცხვის წარმოების კუთხით, ასევე ეს შეიძლება იყოს როგორც ელექტრონული ბუღალტრული პროგრამა. რაც შეეხება ფინანსურ ანგარიშგებას, შესაძლებელია თქვათ დანართი ამობეჭდილი, შევსებული და ხელმოწერილი ატვირთული იყოს უკვე რეპორტაჟზე, ან თქვათ ელექტრონულად შევავსოთ ციფრული ფორმები. ამ ციფრული ფორმების შევსებას ჩვენ უკვე დეტალურად ვებინარის ბოლოსთვის გავივით. სუბიექტს ასევე მთავარი რაც უნდა იქნეს გათვალისწინებული ბუღალტრული აღრიცხვის წარმოების დროს, ეს არის ის, რომ ყველა ბუღალტრული ოპერაცია დადასტურებული უნდა იყოს დოკუმენტურად. ეს რას ნიშნავს დოკუმენტი? ეს არის პირველადი სააღრიცხვო დოკუმენტი, რომელიც შეიძლება ერთი რომ იყოს შიდა მოხმარების დოკუმენტი და მეორე ეს არის მეორე მხარესთან გაფორმებული დოკუმენტი. პირველადი შიდა
აღრიცხვის დოკუმენტის მაგალითად ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ საწვავის ჩამოწერის აქტი, ან ეს შეიძლება იყოს მივლინების ბრძანება. აღნიშნული დოკუმენტები გვეხმარება ჩვენ იმაში, რომ კონკრეტულ განხორციელებულ სამეურნეო ოპერაციას მივანიჭოთ შესაბამისი კვალიფიკაცია, ფორმა, შინაარსი და მხოლოდ ამის შემდგომ ავვრიცხოთ ის უკვე ბუღალტრულ აღრიცხვაში. ვინაიდან თქვათ შესაძლოა თქვათ თუ ჩვენ არ გვექნება შიდა აღრიცხვის დოკუმენტები, რომელიც არის იმის წინაპირობა, რომ განსაზღვრული იქნეს ოპერაციის ფორმა და შინაარსი, შესაძლოა დაკვალიფიცირდეს სხვა მუხლა და შესაძლოა თქვათ შემოწმების პროცესში თუნდაც დაგვერიცხოს დამატებით საგადასახადო ვალდებულებები. ამიტომ ყველა ბუღალტრული ოპერაცია აუცილებლად დადასტურებული უნდა ჰქონდეს დოკუმენტურად. მეორე პირველადი აღრიცხვის დოკუმენტის მაგალითად ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ მეორე მხარესთან გაფორმებული დოკუმენტი, ეს შეიძლება იყოს მიღება ჩაბარების აქტი, ან შესყიდვის აქტი, ან ელექტრონულად მიღებული სასაქონლო ზედნადები, ანგარიშ ფაქტურა თუ საგადახდო დოკუმენტი. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ აუცილებელია ყველა სამეურნეო ოპერაცია დოკუმენტურად დავადასტუროთ. იმისათვის, რომ დოკუმენტი იყოს იმის საბაბი, რომ ჩვენ ის ჩავთვალოთ როგორც ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების დოკუმენტად, აუცილებელია, რომ მას ჰქონდეს შესაბამისი დასახელება და ნომერი, რომ იშიფრებოდეს თქვათ რა დოკუმენტთან გვაქვს ურთიერთობა. მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის, რომ დოკუმენტს უნდა ჰქონდეს აუცილებლად მითითებული თარიღი, რომ ჩვენ გავსაზღვროთ სამეურნეო ოპერაციის თარიღი და ყოველ დოკუმენტში უნდა იყოს მითითებული აღნიშნულ სამეურნეო ოპერაციაში მონაწილე მხარეები და რა თქმა უნდა ოპერაციის თანხობრივი და რაოდენობრივი მონაცემები უნდა ფიქსირდებოდეს. როდესაც ჩვენ უკვე გვექნება სწორად შედგენილი პირველადი აღრიცხვის დოკუმენტაცია, შემდგომ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ბუღალტრული აღრიცხვის წარმოება. ყოველი ბუღალტრული გატარება უნდა შეიცავდეს, რა თქმა უნდა, თარიღს, რომ მითითებული იყოს და ჩვენთვის გასაგებად აღქმადი იყო, როდის განხორციელდა ოპერაცია, სადებეტო და საკრედიტო ანგარიში უნდა იქნას მითითებული, ვინაიდან ჩვენ ხელმძღვანელობთ ორმაგი აღრიცხვის პრინციპიდან გამომდინარე, შესაბამისად საფუძველში მითითებული უნდა იყოს ოპერაციის შინაარსი, დოკუმენტის ნომერი და შემდეგი ეს არის უკვე რა თქმა უნდა თანხობრივი მონაცემები. ვინაიდან ბუღალტრულ აღრიცხვაში ყველა სამეურნეო ოპერაცია უნდა იყოს შეფასებული ფულადი ფორმით. შემდეგი ეს გახლავთ ფინანსური ანგარიშგება. ზოგადად აღნიშნული კანონი ჩვენ წარმოგვიდგენს თუ რისგან შედგება ზოგადად ფინანსური ანგარიშგება, მაგრამ როდესაც ჩვენ გადავალთ უკვე სტანდარტზე საუბრის დროს, ჩვენ ვნახავთ, რომ მეოთხე კატეგორიის საწარმოს კომპანიებისთვის გამარტივებულია ფინანსური ანგარიშგების შემადგენელი ფორმები და ჩვენ სხვაგვარი გამარტივებული ფორმებით უნდა ვიხელმძღვანელოთ. ზოგადად კი ფინანსური ანგარიშგება გასული საანგარიშო პერიოდის ფინანსური ინფორმაციაა, რომელშიც წარდგენილი შესაფერისი საფუძვლების შესაბამისად სტრუქტურულად არის მოცემული სუბიექტის ფინანსური მდგომარეობა. ეს არის საქმიანობის შედეგები, ფულადი სახსრებისა და კაპიტალის მოძრაობა, სააღრიცხვო პოლიტიკა და განმარტებითი შენიშვნები. ამ ეტაპზე ფინანსური ანგარიშგების ჩაშლას აღარ დავიწყებ, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ ჩვენ სტანდარტის განხილვის დროს უფრო დეტალურად გავივლით, რა უნდა წარმოადგინოთ ფინანსური ანგარიშგების მომენტში. როდესაც თქვენ გაეცნობით აღნიშნულ კანონს, ხშირად შეგვხვდებათ ჩანაწერი, სადაც მითითებულია სუბიექტი ვალდებულია, სუბიექტმა უნდა წარადგინოს. შესაბამისად, ჩვენ პირველ რიგში უნდა გავსაზღვროთ სუბიექტები, ვინ არის ამ კონკრეტული კანონისთვის. ეს არის საჯარო სამართლის და კერძო სამართლის იურიდიული პირები, გარდა საბიუჯეტო ორგანიზაციებისა და საქართველოს ეროვნული ბანკისა. ასევე აქ მოიაზრება სხვა ქვეყნის საწარმოს ფილიალი და ინდივიდუალური მეწარმე, თუ ისინი აკმაყოფილებენ პირველი, მეორე და მესამე კატეგორიის საწარმოთა კრიტერიუმებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ინდივიდუალური მეწარმე ან სხვა ქვეყნის საწარმოს ფილიალი, თუ ის მიეკუთვნება მეოთხე კატეგორიის საწარმოს, ისინი არ არიან ვალდებული წარადგინონ ფინანსური ანგარიშგება. ჩვენ ვთქვათ, გავმარტეთ, ვინ არიან სუბიექტები, რას წარმოადგენს ბუღალტრული აღრიცხვა და ფინანსური ანგარიშგება. ახლა კი განსაზღვროთ, ვთქვათ, რა შემთხვევაში მიეკუთვნება ჩვენი კომპანია მეოთხე კატეგორიის საწარმოს.
ქვემოთ ჩამოთვლილი სამი კრიტერიუმიდან სულ მცირე ორ კრიტერიუმს მაინც უნდა ვაკმაყოფილებდეთ იმისათვის, რომ ჩვენ გავხდეთ მეოთხე კატეგორიის საწარმო. პირველი ეს გახლავთ აქტივების ჯამური ღირებულება 1 მილიონ ლარს არ უნდა აღემატებოდეს. აქტივების ჯამურ ღირებულებაში მოიაზრება როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი აქტივები. მეორე ეს არის შემოსავალი 2 მილიონ ლარს არ აღემატება. შემოსავალში გათვალისწინებულია შემოსავალი როგორც საქონლის მიწოდებიდან, ასევე მომსახურების გაწევიდან. აღნიშნულ შემოსავალში ჩვენ გულისხმობთ ეკონომიკურ, ან ჩვენი ძირითადი ეკონომიკური საქმიანობიდან მიღებულ შემოსავალს და მესამე ეს გახლავთ საანგარიშო პერიოდში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა არც არ უნდა აღემატებოდეს. შესაბამისად, ამ სამი კრიტერიუმიდან თუ ჩვენ სულ მცირე ორ კრიტერიუმს მაინც ვაკმაყოფილებთ, ჩვენ უკვე მივეკუთვნებით მეოთხე კატეგორიის საწარმოს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავითვალისწინოთ, თუ ბოლო ორი საანგარიშო პერიოდის განმავლობაში არ მომხდარა ჩვენი კრიტერიუმების ცვლილება, შესაბამისად მივეკუთვნებით კვლავ მეოთხე კატეგორიის საწარმოს. მაგრამ თუ თქვათ ბოლო ორი საანგარიშო პერიოდის განმავლობაში დაკორექტირდა ჩვენი ფინანსური მარჩვენებლები და შესაბამისად ეს აისახა აღნიშნულ კრიტერიუმებში, უკვე მომდევნო წელს წინა პერიოდის საანგარიშო პერიოდიდან გამომდინარე, ფინანსური ანგარიშგება უნდა ჩავაბაროთ უკვე შესაბამისი კატეგორიიდან გამომდინარე. აქვე უნდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ გასული პერიოდის ფინანსური ანგარიშგება ჩვენ უნდა წარმოვადგინოთ არა უგვიანეს მომდევნო წლის 1 ოქტომბრამდე. შესაბამისად, თუ წელს უკვე 2021 წლის 1 ოქტომბრამდე ჩვენ უნდა წარმოვადგინოთ 2020 წლის ფინანსური ანგარიშგება. ჩვენ გავსაზღვრეთ, თქვათ, რა შემთხვევაში მიეკუთვნება ჩვენი კომპანია მეოთხე კატეგორიის საწარმოს და თქვათ გავმარტეთ ფინანსური ანგარიშგება. მაგრამ აღნიშნული კანონი ჩვენ გვთავაზობს ბუღალტრული აღრიცხვისა და ფინანსური ანგარიშგების სტანდარტებს, რომელიც შედგება 4 ნაწილისგან. პირველი ეს არის ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტები, მეორე ეს გახლავთ მცირე და საშუალო საწარმოების ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტები, მესამე ეს გახლავთ ის სტანდარტი, რომლის გამოყენებაც ჩვენ გამოყენებით უნდა ვიხელმძღვანელოთ ფინანსური ანგარიშგების შედგენის დროს, ეს არის მეოთხე კატეგორიის საწარმოებისათვის დადგენილი ფინანსური ანგარიშგების სტანდარტი და მეოთხე ეს გახლავთ არასამეწარმეო იურიდიული პირებისთვის დადგენილი ფინანსური ანგარიშგების სტანდარტი. აღნიშნული კანონი ჩვენ გვეუბნება, რომ თუ ვართ მეოთხე კატეგორიის საწარმო, ჩვენ უნდა ვიხელმძღვანელოთ სწორედ ჩვენი კატეგორიის საწარმოებისთვის დადგენილი ფინანსური ანგარიშგების სტანდარტებისგან. მაგრამ არ გვზღუდავს იმაში, რომ თქვათ გამოვიყენოთ საერთაშორისო სტანდარტები. ეს არის თქვენ ნებასურველზე დამოკიდებული, შეგიძლია იხელმძღვანელოთ მეოთხე კატეგორიის სტანდარტით, ან თქვათ ისარგებლოთ IFRS-ის სტანდარტით. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვირჩევთ სტანდარტს, ის აუცილებლად უნდა იყოს იმაზე ზემდგომი, ვიდრე ჩვენი კატეგორიის სტანდარტი მოითხოვს. შესაბამისად, შეგიძლიათ თქვენ აირჩიოთ როგორც მეოთხე კატეგორიის სტანდარტი, ასევე საერთაშორისო სტანდარტები. მაშინ, როდესაც თქვათ ჩვენ უკვე განსაზღვრეთ რა ხდება პასუხისგებლობის მომენტი. თუ თქვათ ჩვენ აღნიშნული კანონის მიხედვით არ შევასრულეთ ვალდებულებები და თავი ავარიდეთ, ეს გამოიწვევს სუბიექტის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით მეოთხე კატეგორიის შემთხვევაში. აქვე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ შესაძლებელია პირველ ეტაპზე არ მოხდეს ფულადი ჯარიმის დაკისრება თქვენთვის და შესაძლოა ეს გაფრთხილების წერილობითი ფორმით გაფრთხილება მოგივიდეთ და თქვენ მოგეცეთ ერთი თვე ვადა იმისათვის, რომ აღმოფხვრათ ეს ხარვეზები. თუ თქვენ ამ ერთი თვის ვადაში არ განახორციელებთ აღნიშნული ხარვეზების გასწორებას, ასეთ შემთხვევაში თქვენ უკვე დაჯარიმდებით გაორმაგებული ოდენობით, რომელიც შეადგენს 1000 ლარს. შესაბამისად, უკვე როდესაც თქვათ არ მოხდა ხარვეზების აღმოფხვრა და დაჯარიმება განხორციელდა, თქვენზე გამოიცემა ინდივიდუალური სამართალდარღვევის ოქმი, სადაც თქვათ აღწერილი იქნება ჯარიმის ოდენობის შესახებ და ეს თქვენ გამოგეგზავნებათ ელექტრონულად ან წერილობითი ფორმით. ანუ კომუნიკაციის ფორმას თვითონ ზედამხედველობის სამსახური ირჩევს. შესაბამისად, თქვენ გაქვთ გარკვეული ვადა იმისთვის, რომ აღნიშნული სამართალდარღვევის ოქმი გაასარჩიოთ უშუალოდ ზედამხედველობის სამსახურის საბჭოში, ან თქვათ მიმართოთ სასამართლოს.
მაგრამ თუ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამას პასუხისგებლობას ამით ვიცილებ. თუ თქვათ ისე განხორციელდა მოვლენები, რომ არ მოხდა თქვენი საჩივრის დაკმაყოფილება და თქვენ დაგეკისრათ, უკვე აღიარებულად მიიჩნევა აღნიშნული ჯარიმა და არ დავფარავთ გარკვეულ პერიოდში, ასეთ შემთხვევაში ზედამხედველობის ორგანოს აქვს უფლება მიმართოს აღსრულების წესს და შესაბამისი კანონიდან გამომდინარე, თქვენ მოხდება აღნიშნული ჯარიმის ამოღება კომპანიის საკუთრებიდან. ამიტომ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ აუცილებელია პირველ რიგში დავემორჩილოთ იმ მონთხოვნებს და სტანდარტებს, რომელიც განსაზღვრული არის აღნიშნული კანონმდებლობით და წარმოადგინოთ ჩვენი ფინანსური ანგარიშგება 1 ოქტომბრამდე. გადავიდეთ უშუალოდ მეოთხე კატეგორიის საწარმოს ფინანსური ანგარიშგების სტანდარტზე. 2018 წელს ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის მიერ გამოცემული იქნა სწორედ აღნიშნული სტანდარტი, ხოლო 2021 წლის 1 აპრილს უკვე გამოცემული იქნა განახლებული ვერსია ამ სტანდარტის მიხედვით და ჩვენ სწორედ როდესაც კანონის მიხედვით განსაზღვრავთ ჩვენი კომპანიის კატეგორიას განსაზღვროთ თქვათ როდის გვიწევს წარდგენა ჩვენი ფინანსური ანგარიშგების შედგენის დროს უნდა ვიხამძღვანელოთ აღნიშნული სტანდარტიდან გამომდინარე. აღნიშნულ სტანდარტში შემცირებულია ის ვალდებულებები, თქვათ, რაც შეიძლება მესამე, მეორე ან პირველი კატეგორიის საწარმოებს დაუდგეთ. პირველ რიგში ეს შეღავათი გულისხმობს, რომ ჩვენ არ გვევალება აუდირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა და თქვათ იგივე შენიშვნები დაყვანილი არის 3-მდე. მეოთხე კატეგორიის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების სტანდარტი ვრცელდება მეოთხე კატეგორიის საწარმოთა ინდივიდუალური ფინანსურ ანგარიშგებებზე, როგორც უკვე აღვნიშნე, თუ თქვათ ჩვენ არ ვიყენებთ ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებს ან მცირე და საშუალო საწარმოების ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებს. ახლა განმარტოთ თქვათ რისთვის არის საჭირო ფინანსური ანგარიშგების შედგენა და წარდგენა შესაბამის უწყებაში. ამ ფინანსური ანგარიშგების მიზანია წარსული ოპერაციების გათვალისწინებით საწარმოს ფინანსური მდგომარეობისა და მისი საქმიანობის შედეგების შესახებ ისეთი ინფორმაციის მიწოდება, რომელიც სასარგებლო იქნება ეკონომიკური გადაწყვეტილებების მისაღებად და კორპორაციული მართვის გაუმჯობესებისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ წარვადგენთ ფინანსურ ანგარიშგებას, ხდება მისი მონაცემების შემოწმება და განისაზღვრება ჩვენი სარეიტინგო ქულა, რომელიც გადაეცემა საბანკო სექტორს. შემდგომში თქვენ თუ გადაწყვეტთ, რომ ისარგებლოთ, აიღოთ ცესხი ან თქვათ კრედიტი, სწორედ აღნიშნული სარეიტინგო ქულა დაგეხმარებათ თქვენ იმაში, რომ უფრო ნაკლები პროცედურები გაიაროთ იმისათვის, რომ აიღოთ ცესხი ან კრედიტი. ასევე თქვათ, რას ნიშნავს ეკონომიკური გადაწყვეტილებების მიღება. საბანკო სექტორის გარდა არსებობენ დაინტერესებული პირები, ვინც თქვათ, ვისაც აინტერესებთ თქვენი კომპანიის ფინანსური ანგარიშგება. მათ შეიძლება გადაწყვიტონ, როდის იყიდონ, დაიტოვონ ან საერთოდ გაკიდონ თუ არა ინვესტირებული კაპიტალი. შეაფასონ, რამდენად სწორად აწარმოებს საწარმოს ხელმძღვანელობას, საქმიანობას და პასუხისგებლობა მესაკუთრეთა წინაშე იქნეს განსაზღვრული. შემდეგი, თქვათ, მაგალითად, რისთვისაც შეიძლება ეს გამოყენებული იქნეს დარეგულირდეს საწარმო საქმიანობა. თუ თქვათ, კომპანიის პარტნიორები თქვენს მიერ მომზადებული ფინანსურ ანგარიშგებაში დაინახავენ ისეთ რაღაც დეტალებს, რომელიც თქვათ მათთვის არ არის სასურველი, ასეთ შემთხვევაში შესაძლოა განხორციელდეს საწარმო საქმიანობის დარეგულირება. და ყველა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ბუღალტრებისთვის ეს არის, რომ თქვათ, აქედან გამომდინარე მომზადდეს სტატისტიკური მონაცემები და განისაზღვროს თქვათ გასანაწილებელი მოგება, დივიდენდი, ან თქვათ კომპანიას რამდენად აქვს იმის საშუალება, რომ დაქირავებულ პირებს გაუზარდოს ანაზღაურება ან თუნდაც გასცეს ბონუსი. როგორც ჩვენ ვხედავთ, ჩვენს მიერ შედგენილი ფინანსური ანგარიშგება მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ თქვათ დაინტერესებულმა პირებმა მიიღონ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მასზე დაყრდნობით. ამისთვის საჭიროა, რომ ყველა ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ავსახავთ ფინანსურ ანგარიშგებაში, სრულად იყოს ასახული, არ მოხდეს თქვათ რაღაც სამეურნეო ოპერაციების გამორჩენა და ყველა ოპერაციას მიეძეს შესაბამისი შინაარსი და ასახული იქნეს შესაბამის გრაფაში.
მეოთხე კატეგორიის ჩვენ როდესაც განვსაზღვროთ უკვე რომ ვართ მეოთხე კატეგორიის საწარმო, მაშინ ჩვენი ფინანსური ანგარიშგება უნდა შედგებოდეს ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებისგან. ეს არის რასაც ჩვენ ვეძახით ბალანს, მეორე ეს გახლავთ შემოსავლების, ხარჯებისა და გაუნაწილებელი მოგების ანგარიშგება, ეს არის მოგება ზარალი, მესამე ეს გახლავთ სამი განმარტებითი შენიშვნა, მე როგორც აღვნიშნე, თქვა სხვა კატეგორიის საწარმოებს ბევრად მეტი განმარტებითი შენიშვნის წარდგენა უწევთ ანგარიშგების დროს, ხოლო მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის ეს დაყვანილია 3 ერთეულამდე და მეოთხე ეს გახლავთ ფულადი ნაკადების ანგარიშგება, რომელიც ნებაყოფლობით შეგიძლიათ წარადგინოთ. ანუ თქვენ არ ხართ ვალდებული ფულადი ნაკადების შესახებ ანგარიშგება წარადგინოთ, მაგრამ შესაძლოა თქვენ მზად გქონდეს აღნიშნული ფულადი ნაკადების ანგარიშგება და წარადგინოთ იგი ანგარიშგებასთან ერთად. მე აქ მაქვს წარმოდგენილი პირველი ეს რაც არის ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგება, აქ შეიტანება მონაცემები აქტივების ვალდებულებებისა და კაპიტალის შესახებ. როგორც ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, ბუღალტერიის საფუძვლებიდან გამომდინარე, აქტივები უდრის ვალდებულებებს პლუს კაპიტალი. სწორედ ეს ბალანსი რომ იქნეს დაცული, შესაბამისად ჩვენ ამისთვის ვიყენებთ ორმაგი აღრიცხვის ჩანაწერის პრინციპს და შესაბამისად ვთქვათ ერთი ოპერაცია შეიძლება აისახოს როგორც აქტივებში, ასევე ვალდებულებებში, ვთქვათ, როდესაც თქვენ ახორციელებთ სასაქონლო მატერიალური მარაგების შეძენას. შესაბამისად ამ ოპერაციით თქვენ გაგეზრდებათ მარაგები, აქტივების ნაწილი და ასევე გაიზრდება სავაჭრო ვალდებულების ნაწილი და ეს ერთმანეთს დააბალანსებს. შესაბამისად, მე როგორც აღვნიშნე, აღნიშნული ანგარიშგება შედგება 3 ნაწილისგან. ეს არის აქტივი, ვალდებულება და საკუთარი კაპიტალი. საკუთარი კაპიტალი ეს არის საწარმოს აქტივების ის ნაწილი, რომელიც რჩება ყველა ვალდებულებების გამოკლების შემდგომ. თქვენ თუ შეხედავთ აღნიშნულ ანგარიშგებას, აქ ნახავთ, რომ პირველი აქ-წერია საკუთარი კაპიტალი. ასეთ დროს გაითვალისწინება დამფუძნებლების მიერ კაპიტალში შეტანილი ეს შეიძლება იყოს როგორც ფულადი ფორმით განხორციელებული შენატანი, ასევე შესაძლოა ეს იყოს ძირითადი საშუალება ან რაიმე სხვა მარაგები მატერიალური ფორმით. ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მისი საბაზრო ფასის დადგენა და შესაბამისი ღირებულებით აისახოს საწესდებო კაპიტალში. რაც შეეხება გაუნაწილებელ მოგებას ან დაუფარავ ზარალს, ეს უკვე გამომდინარეობს ჩვენი მოგება-ზარალის უწყისიდან გამომდინარე, თუ წლის განმავლობაში შემოსავალმა გადააჭარბა ხარჯებს, მაშინ კომპანიას გაუჩნდება გაუნაწილებელი მოგება და გადასახადების დაფარვის შემდგომ მას უკვე ექნება საშუალება იმის, რომ დამფუძნებელზე იგი გაანაწილოს დივიდენდის სახით, მაგრამ შესაძლოა ხარჯები აჭარბებდეს მიღებულ შემოსავალს და ასეთ შემთხვევაში უკვე წარმოიქმნება გაუნაწილებელი ზარალი. მეორე ნაწილი ეს არის ვალდებულებები. ვალდებულება ეს არის საწარმოს ისეთი ვალდებულება, რომელიც წარმოიქმნება წარსული მოვლენების შედეგად და რომლის დაფარვა მოსალოდნელია და იგი გამოიწვევს კომპანიიდან ეკონომიკური სარგებლის შემცველი რესურსების გასვლა საწარმოდან. როგორც ხედავთ, ვალდებულებები შესაძლოა ჩვენ დავყოთ მოკლევადიან და გრძელვადიან ვალდებულებებად, მაგრამ აღნიშნული ანგარიშგებაში არ არის ეს მოთხოვნადი. პირობითად თქვათ, როდესაც ბანკიდან ხდება სესხის აღება, ასეთ დროს თქვათ, ჩვენ ძირ თანხას ავღრიცხავთ გრძელვადიან ვალდებულებებში და მიმდინარე წლის გადასახდელი თანხა გადმოგვაქვს უკვე მიმდინარე მოკლევადიან ვალდებულებებში. აღნიშნული ვალდებულებების მოკლევადიან და გრძელვადიანად დაყოფა არ მოითხოვება სტანდარტების აღნიშნული სტანდარტის შესაბამისად. როგორც ჩანაწერი გვეუბნება, ვალდებულების შემცირება გამოიწვევს კომპანიიდან ეკონომიკური სარგებლის შემცველი რესურსების გასვლას. პირობითად თუ თქვენ გაქვთ წარმოქმნილი სავაჭრო ვალდებულება ძველი პერიოდით, როდესაც თქვა შეიძინეთ მარაგები კომპანიისთვის, ასეთი სავაჭრო ვალდებულების შემცირებისთვის ძირითადად გამოიყენება ფულადი სახსრები, რაც ავტომატურად გულისხმობს, რომ კომპანიიდან გაედინება აქტივები, ანუ ეკონომიკური სარგებლის შემცველი რესურსები. და მესამე ნაწილი ეს გახლავთ აქტივი.
აქტივი ეს არის რესურსი, რომელსაც საწარმო აკონტროლებს წარსულში მომხდარი მოვლენების შედეგად და რის საფუძველზეც საწარმო მომავალში მოელის ეკონომიკური სარგებლის მიღებას. თუნდაც რომ ისევ განვიხილოთ ფულადი სახსრები, ეს არის სწორედ წარსულში მომხდარი მოვლენების შედეგი. როდესაც თქვენ განახორციელებთ რეალიზაციას, რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი, როდესაც მოხდება სავაჭრო მოთხოვნების დაფარვა, თქვენ უკვე წარმოგექმნებათ აღნიშნული რესურსი, რასაც ჩვენ შეგვიძლია ვუწოდოთ ფულადი სახსრები. აქტივი რომ არსებობდეს და მას მიენიჭოს აქტივის კატეგორია, საჭიროა დაკმაყოფილებული იყოს ორი კატეგორია. პირველი ეს არის რესურსების კონტროლს უნდა ვახდენდეთ და მეორე ეს არის სამომავლო ეკონომიკური სარგებლის მოლოდინი უნდა გქონდეს კომპანიას ამ ძირითადი საშუალებიდან. თუნდაც კონტროლის ფუნქცია რას ნიშნავს? თუნდაც გრძელვადიანი აქტივების შემთხვევაში, რომელსაც ვთქვათ ჩვენ ძირითად საშუალებებად განვიხილავთ, ეს არის, როდესაც ვთქვათ საკუთრების უფლება დარეგისტრირდება ჩვენზე, მაგრამ არსებობენ ისეთი ძირითადი საშუალებები, სადაც საკუთრების რეგისტრაცია საჭირო არ არის. თუნდაც ეს შეიძლება იყოს მოძრავი ძირითადი საშუალებები, რომელსაც კომპანია იყენებს ეკონომიკური სარგებლის ეკონომიკური საქმიანობის განსახორციელებად. ანუ მთავარია თქვათ, როდის ხდება კონტროლის უფლების გადაცემა და სწორედ კონტროლის უფლების გადმოცემის შემდგომ ჩვენს უკვე შეგვიძლია ვაღიაროთ როგორც ჩვენი აქტივი. სამომავლო ეკონომიკური სარგებლის მიღება გულისხმობს კომპანიაში ფულადი ნაკადების შემდეგნაირად წარმოქმნის შესაძლებლობას ან პოტენციალს. პირველი ეს არის პირდაპირი მაგალითი, როდესაც სავაჭრო მოვალიდან, ანუ სავაჭრო მოთხოვნებიდან ხდება ფულადი სახსრების მიღება კომპანიაში, როდესაც ხდება სავაჭრო მოთხოვნების დაფარვა და მეორე ეს არის არაპირდაპირი, მაგალითად ის ძირითადი საშუალებები, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ეკონომიკური საქმიანობის განსახორციელებლად, ან მანქანა-დანადგარებს გამოვიყენებთ საქონლის წარმოებისთვის, რომელიც შემდგომ იყიდება შემდგომი გადახდის პირობით და საბოლოოდ ფულადი სახსრებს მივიღებთ სავაჭრო მოთხოვნებიდან. ანუ არსებობს აქტივის ეკონომიკური სარგებლის მიღების ორი წესი, ეს არის პირდაპირი, როდესაც უშუალოდ ფულადი სახსრები შემოედინება კომპანიაში და მეორე ეს არის არაპირდაპირი, რომლის გამოყენებითაც ჩვენ მომავალში მივიღებთ ეკონომიკურ სარგებელს. ოპერაციები ან მოვლენები, რომელთა მომავალში მოხდენა მოსალოდნელია, ამ ეტაპისთვის არ წარმოადგენს კომპანიისთვის აქტივს. მაგალითად, თუ თქვენ 2020 წელს დაგეგმილი გაქვთ 2020 წელს გადაწყვეტეთ, რომ შეიძინოთ ძირითადი საშუალება ან რაიმე სხვა მოკლევადიანი აქტივი, ასეთ შემთხვევაში თქვენი გადაწყვეტილების მიღება არ ნიშნავს, რომ თქვენ ეს აქტივი უნდა ასახოთ თქვენს აღნიშნულ ანგარიშგებაში. აქტივებს სხვადასხვანაირი ფორმა აქვთ, ის შეიძლება იყოს როგორც მატერიალური, ასევე არამატერიალური ფორმით. მატერიალურ ფორმად შეგვიძლია ჩვენ განვიხილოთ ის მზაპროდუქცია ან მარაგები, რომელსაც კომპანია ფლობს და არამატერიალურ აქტივებად ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ პროგრამული უზრუნველყოფა ან სახელშეკრულებო უფლებები და ფინანსური აქტივები. თქვათ, ჩვენ თუ ვალდებულებების ნაწილში არ ვართ ვალდებული, რომ იგი დავყოთ მოკლევადიან და გრძელვადიან ვალდებულებებად, აქტივების ნაწილში ამის იდენტიფიცირება ხდება. ან და უნდა გავყოთ ეს ორი ერთმანეთისგან. მოკლევადიანი აქტივი თუ ძირითადი სავაჭრო დანიშნულებით გამოიყენება და ნავარაუდებია, რომ მისი რეალიზაცია საანგარიშო თარიღის შემდგომ 12 თვის განმავლობაში მოხდება მისი რეალიზაცია. ანუ კომპანია 12 თვის ჭრილში, ანუ 1 წლის ჭრილში განახორციელებს მის რეალიზაციას. და ან ეს შეიძლება იყოს ფულადი სახსრები. ხოლო თუ 1 წელზე მეტი ვადით ვაპირებთ, რომ ჩვენ გამოვიყენოთ აქტივი ეკონომიკურ საქმიანობაში, მაშინ იგი უკვე მიეკუთვნება გრძელვადიან აქტივებს და უნდა ავსახოთ შესაბამის გრაფებში. ეს შეიძლება იყოს შენობა ნაგებობები, სხვა ძირითადი საშუალებები, საიჯარო აქტივები ან გრძელვადიანი აქტივები, რომელიც თქვათ 1 წლის 1 წელზე მეტი ვადით ვაპირებთ, რომ გამოვიყენოთ ეკონომიკურ საქმიანობაში.
ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი აქტივების შეძენილი მარაგებიდან გამომდინარე, უნდა განსაზღვროთ თქვათ მარაგები, რა არის ჩვენთვის მარაგი და რა არის ძირითადი საშუალება. მარაგები ისეთი აქტივებია, რომელიც გათვალისწინებულია გასაყიდად ჩვეულებრივი სამეურნეო საქმიანობის პროცესში, პირობითად თუ ჩვენ ვართ დაკავებული და ჩვენ ეკონომიკურ საქმიანობის სფეროს წარმოადგენს ყიდვა-გაყიდვა, შესაბამისად ის შეძენილი პროდუქცია, რომელსაც ჩვენ შემდგომ რეალიზაციას განვახორციელებთ, მიეკუთვნება მარაგების ნაწილს. მეორე ეს არის მონაწილეობს გაყიდვისთვის გამიზნული მარაგების წარმოების პროცესში, ანუ შესაძლოა უშუალოდ იმ კონკრეტულ პროდუქციას ჩვენ არ ვყიდდეთ, მაგრამ ის აუცილებლად გამოიყენება იმისათვის, რომ ჩვენ ვაწარმოოთ პროდუქცია. და მესამე ეს არის წარმოდგენილია ნედლეულისა და მასალების სახით, რომელიც განკუთვნილია წარმოების პროცესში ან მომსახურების გაწევისას მოხმარებისათვის. მაგალითად, თუ თქვენ ხართ მიეკუთვნებით სარესტორნო სფეროში, კვების სექტორში დასაქმებული კომპანია ხართ, ასეთ შემთხვევაში ის ნედლეული და მასალები, რომელსაც თქვენ პროდუქციის საწარმოებლად გამოიყენებთ, საწყის ეტაპზე უნდა აღრიცხული იყოს, როგორც მარაგების ნაწილში, ნედლეული და მასალები, შემდგომ უნდა იქნას იგი გადატანილი დაუმთავრებელი წარმოების ანგარიშზე და წარმოების დასრულების შემდგომ თქვენ ეს მონაცემები უნდა ასახოთ მზა პროდუქციის კატეგორიაში. მარაგებში შედის საცალო ვაჭრობის საქონელი, როგორც უკვე აღნიშნეთ, წარმოებლის ნედლეული და მასალები და სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია მოსავლის აღების შემდგომ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის განსაზღვრა. მაგალითად, თუ თქვენ ხართ დასაქმებული სასოფლო-სამეურნეო სექტორში და გაქვთ მრავალწლიანი ნარგავები, საიდანაც თქვენ იღებთ ყოველწლიურად მოსავალს. თვითონ ეს უკვე ბიოლოგიური აქტივები, რომელიც ნაყოფის მომცემია, ეს აღირიცხება როგორც ბიოლოგიური აქტივები და არა მარაგები. მაგრამ როდესაც ვთქვათ ის მოისხავს ნაყოფს და ნაყოფის სიცოცხლის შეწყვეტა შემთხვევაში თქვენ მიიღებთ პროდუქციას, ეს ასახული უნდა იყოს სასოფლო-სამეურნეო პროდუქტად. რომ განვიხილოთ ვაზი მიეკუთვნება ბიოლოგიურ აქტივს, ხოლო მიღებული ყურძენი წარმოადგენს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას. ხშირად ხდება ისე, როცა თქვათ ხდება ლერწამის მოჭრა ვაზის შემთხვევაში და ვთქვათ ახალი სანერგე ჯიშის გამოსაყვანად მისი გამოყენება. ასეთ შემთხვევაში უკვე ეს ლერწამი უნდა იქნეს აღრიცხული როგორც ისევ ბიოლოგიური აქტივი და არა სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია. კიდევ რომ განვიხილოთ სასოფლო-სამეურნეო სფერო, პირობითად ავიღოთ სხვილფერხა რქოსანი პირუტყვი. როდესაც ჩვენ მათგან ვიღებთ შესაბამის რძის პროდუქტებს, ასეთ შემთხვევაში რქოსანი პირუტყვი წარმოადგენს უკვე ბიოლოგიურ აქტივს, ხოლო მისგან მიღებული პროდუქცია წარმოადგენს მარაგებს. მაგრამ თუ ისე გადაწყდა, რომ მოხდეს აღნიშნული ბიოლოგიური აქტივის სიცოცხლის შეწყვეტა, ვინაიდან შემდგომში მოხდეს მისი რეალიზაცია როგორც ხორცპროდუქტები, ასეთ შემთხვევაში იგი გადატანილი უნდა იქნეს მარაგების ანგარიშზე და შემდგომ უკვე მარაგებიდან გახორციელდეს მისი რეალიზაცია. ამიტომ მნიშვნელობა უნდა მივაქციოთ, თქვათ, ამ ბიოლოგიური აქტივიდან, ან თქვათ, მიღებული ბიოლოგიური აქტივები რა მიზნით გამოიყენება ჩვენ საქმიანობაში, თუ ის არის, თქვათ, მომცემი გარკვეული მარაგების, ის უნდა აღირიცხოს ბიოლოგიურ აქტივად, მაგრამ მიღებული პროდუქცია ჩვენ უნდა ავსახოთ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტად. და მეოთხე ეს არის ქონების დეველოპერების მიწა და შენობები, რომელიც გასაყიდადაა გათვალისწინებული ჩვეულებრივი საქმიანობის პროცესში. თუ თქვათ სხვა კომპანიებისთვის მიწა და შენობა ნაგებობები განიხილება როგორც გრძელვადიანი აქტივები, ანუ ძირითადი საშუალებები, მთავარი ყურადღება ჩვენ უნდა მივაქციოთ რისთვის კომპანიის საქმიანობას. ასეთ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს ქონების დეველოპერებზე, რომლებიც ახდენენ შენობისა და მიწის შეძენას შემდგომი რეალიზაციის მიზნით. ისინი მათ არ გამოიყენებენ ეკონომიკურ საქმიანობაში 1 წელზე მეტი ვადით, შესაბამისად ეს მათთვის წარმოადგენს მარაგებს. ამიტომ პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ, სად უნდა იქნეს ასახული შეძენილი ძირითადი აქტივი, ეს იქნება, ვთქვათ, მოკლევადიანი აქტივები და მარაგების ნაწილი, თუ ეს არის უკვე გრძელვადიანი აქტივები, რომელიც ძირითად საშუალებას მიეკუთვნება. ასევე, როდესაც მარაგებზეა საუბარი, მნიშვნელოვანია განსაზღვროთ
მარაგების კონსიგნაცია. როდესაც თქვათ მწარმოებელი კომპანია კონსიგნაციით გადასცემს დისტრიბუტორს პროდუქციას. ასეთ შემთხვევაში ხშირად ისმის კითხვა აღნიშნული აქტივი თქვათ მიეკუთვნება მწარმოებელს თუ დისტრიბუტორს. აქ მთავარია ისევ განსაზღვროთ თქვათ კონტროლის უფლება ვიზი არის გადაცემული. მაგალითად თუ მოხდა მწარმოებლის მიერ განხორციელდა პროდუქციის გადაცემა დისტრიბუტორისთვის, მაგრამ გაუყიდავი მარაგების უკან დაბრუნების მოთხოვნა ნებისმიერ დროს შეუძლია მწარმოებელმა გამოაცხადოს, ასევე თუ მწარმოებელს აქვს იმის უფლება, რომ აღნიშნული აქტივები უკვე მესამე მხარეზე გადაყიდოს და არა მიწოდებულ დისტრიბუტორზე და ასევე დისტრიბუტორი თუ არ არის ვალდებული რომ გადაიხადოს საქონლის ღირებულება, ასეთ შემთხვევაში კონსიგნაციით გადაცემული საქონელი კვლავ მიეკუთვნება მწარმოებელი კომპანიის აქტივს და არა დისტრიბუტორი კომპანიის აქტივს. ასევე თქვათ ჩვენ გავსაზღვრეთ თქვათ რა უნდა იქნეს მიკუთვნებული მარაგებს და რა უნდა იყოს თქვათ გრძელვადიან აქტივებში გადატანილი. როდესაც გავსაზღვროთ თუ სად უნდა აისახოს, ამის შემდგომ უკვე ჩვენ უნდა გავსაზღვროთ მისი თვითღირებულება. მარაგების თვითღირებულება მოიცავს ყველანაირ დანახარჯს, რომელიც უშუალოდ დაკავშირებულია მარაგების არსებულ ადგილამდე ტრანსპორტირებისა და მათ ახლანდელ მდგომარეობაში მოყვანასთან. მათ შორის ეს შეიძლება იყოს შეძენის დანახარჯები, გადამუშავების დანახარჯები და ყველა სხვა დანახარჯები, რომელიც დაკავშირებულია იმისთვის, რომ თქვათ აღნიშნული პროდუქცია მოყვანილი იქნას კომპანიის საკუთრებაში და მოყვანილი იქნეს ახლანდელ მდგომარეობაში. ეს შეიძლება იყოს შენახვის ხარჯები, ეს შეიძლება იყოს დასაწყობების ხარჯები. როდესაც აქ არის ორი შემთხვევა, როდესაც თქვათ ჩვენ პროდუქციას ვყიდულობთ ადგილობრივი მომწოდებლისგან, ასეთ შემთხვევაში თვითღირებულების განსაზღვრა შედარებით მარტივია, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ ეროვნულ ვალუტაში ხდება დოკუმენტის გაცემა და დოკუმენტიდან გამომდინარე, თქვათ ემატება ის სხვა დანახარჯები, შენახვის ან დასაწყობების ხარჯი და განისაზღვრება მარაგების თვითღირებულება. მაგრამ როდესაც თქვათ ხდება იმპორტის გზით მარაგების შეძენა, ასეთ დროს მნიშვნელოვანია რომ ყურადღება მივაქციოთ გაცვლით კურსს. ჩვენ ვიცით რომ ჩვენს ბუღალტრულ აღრიცხვაში და ანგარიშგებაში მარაგები აღრიცხული უნდა იყოს ეროვნულ ვალუტაში. და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვყიდულობთ მომწოდებლისგან მარაგებს, ის ინვოისი და ის ყველა დოკუმენტი, რომელიც შეძენის დამადასტურებელ დოკუმენტად ითვლება, თქვათ სხვა ქვეყნის ვალუტაში არის გაცემული. ასეთ დროს უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი ფაქტი. თუ თქვათ პროდუქციის მოწოდებამდე ჩვენ გადავრიცხეთ თანხა, ანუ ავანსი გავეცით მომწოდებელზე, უკვე როდესაც პროდუქციას მივიღებთ, ღირებულება უნდა განისაზღვროს ავანსის კურსიდან გამომდინარე. ხოლო თუ თქვათ ჯერ განხორციელდა მარაგების მოწოდება და შემდეგ იქნა უკვე დაფარული ვალდებულება, ასეთ შემთხვევაში გადახდის დღეს არსებულ კურსს არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, როდის გადმოვიდა ის უკვე ჩვენ საკუთრებაში და იმ დღეს არსებული კურსით უნდა ავსახოთ მარაგები ჩვენს ბუღალტრულ პროგრამაში და ბუღალტრულ აღრიცხვაში. ამიტომ დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ, როდესაც თქვათ არარეზიდენტი პირისგან ხორციელდება იმპორტის გზით მარაგების შეძენა. მარაგების თვითღირებულებაში არ შედის თანამშრომელთა ხელფასი, რომლებიც ამ მარაგის მიწოდების ან მონტაჟის მომსახურებისთვის არის გაწეული. ანუ თქვათ თუ ნაწარმოებია მარაგი და შემდგომ ხდება მისი მიწოდება, ეს უკვე აღარ უნდა იქნეს გათვალისწინებული როგორც მარაგების ღირებულება, არამედ თქვათ ეს ცალკე უნდა იქნეს აღიარებული როგორც მიწოდებისთვის გაწეული ხარჯი და უნდა აღირიცხოს შესაბამისი ხარჯის ანგარიშზე. ჩვენ ასევე მინდა აქვე აღვნიშნო, თქვათ მარაგებთან დაკავშირებით, როდესაც ხდება რეალიზაცია, როგორ უნდა განხორციელდეს მისი ჩამოწევა. ასეთ დროს გამოიყენება სამი აღრიცხვის მეთოდი. პირველი ეს არის ინდივიდუალური აღრიცხვა, როდესაც თქვათ ყველა მარაგი აღრიცხულია შესაბამისად ცალ-ცალკე და ინდივიდუალურად იდენტიფიცირდება, თუ რომელი მარაგი იქნა რეალიზებული და შესაბამისად ხდება
მისი ინდივიდუალური ჩამოწერა. მაგრამ ეს მეოთხე კატეგორიის საწარმოებში იშვიათად გამოიყენება. ყველაზე მეტად გავრცელებული ეს არის საშუალო შეწონილი მეთოდი. აი მაგალითად თუ თქვათ ჩვენ იანვარში შევიძინეთ პროდუქცია 30 ლარად, ერთი პროდუქცია 30 ლარად, თებერვალში შევიძინეთ კიდევ იგივე პროდუქცია 20 ლარად, ასეთ შემთხვევაში თუ თქვათ მარტის თვეში ჩვენ განვახორციელებთ მხოლოდ ერთი ცალი მარაგის რეალიზაციას, მას ჩამოვწერთ როგორც საშუალო შეწონილი მეთოდიდან გამომდინარე. 30 და 20 ფასის გასაშუალებით და მისი ჩვენი რეალიზებული პროდუქცია თვითღირებულება იქნება 25 ლარი. და მესამე მეთოდი, რომელსაც მეოთხე კატეგორიის საწარმოები გამოიყენებენ, ეს არის FIFO მეთოდი. რაც გულისხმობს, რომ კომპანიიდან პირველი გადის ის მარაგები, რომელიც იქნა პირველად მიღებული. თუ თქვათ ჩვენ ისევ იგივე მაგალითზე განვიხილავთ, რომ თებერვლის თვეში შევიძინეთ გარკვეული პროდუქცია, მარტის თვეში კიდევ შევიძინეთ იგივე დასახელების პროდუქცია, უკვე როდესაც აპრილის თვეში ჩვენ განვახორციელებთ მის რეალიზაციას რეალიზებული პროდუქციის თვითღირებულება განისაზღვრება პირველი შეძენიდან გამომდინარე, ანუ თებერვლის თვეში განხორციელებული შეძენიდან გამომდინარე. თქვათ კომპანია, რომელიც ჩამოწერის მეთოდს გამოიყენებს, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, კომპანიის წარმომადგენელზეა დამოკიდებული და თქვათ კომპანიას რომელი მეთოდის გამოყენებაც უფრო უადვილდება, შესაბამისად უნდა აირჩიოს ის მეთოდი. ანუ ჩვენ არ ვართ შეზღუდული მარაგების ჩამოწერის რომელ მეთოდს ავირჩიოთ. შემდეგი ეს გახლავთ უკვე ჩვენ ვისაუბრეთ მოკლევადიან აქტივებზე და შემდეგი ეს არის გრძელვადიანი აქტივები. ძირითადი საშუალებები, ანუ მატერიალური აქტივები, რომლებიც იმყოფება საწარმოს განკარგულებაში და გამოიყენება საქონლის საწარმოებლად, საქონლის ან მომსახურების მისაწოდებლად. ეს შეიძლება იყოს იჯარის გასაცემად ან ადმინისტრაციული მიზნებისთვის გამოყენებული ძირითადი საშუალებები და მთავარი კრიტერიუმი, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ეს არის, რომ თუ თქვათ მოკლევადიანი აქტივები კომპანია გამოიყენებდა ერთ საანგარიშო პერიოდის ჭრილში, უკვე გრძელვადიანი აქტივები მოსალოდნელია, რომ გამოყენებული იქნება ერთ საანგარიშო პერიოდზე მეტი ხნით. შესაბამისად ასეთ შემთხვევაში თქვათ, პირველ რიგში უნდა განისაზღვროს მისი გამოყენების ვადა და შემდგომ უკვე უნდა იქნეს გადანაწილებული მოკლევადიან ან გრძელვადიან აქტივებს შორის. ხშირად მეოთხე კატეგორიის საწარმოებისში დაშვებული შეცდომა არის, როდესაც ხდება თქვათ ერთჯერადი დამცავი ტანსაცმლის შეძენა, ან ეს შეიძლება იყოს სპეცტანსაცმელი, რომელსაც თანამშრომლები ატარებენ კონკრეტულად ობიექტზე. ასეთ შემთხვევაში მიღებულია, რომ ეს უნდა აღირიცხოს როგორც მარაგები, ვინაიდან ასეთი ტიპის აღჭურვილობა, უსაფრთხოების ან გარემოს დაცვითი აღჭურვილობა გამოიყენება ერთ წელზე ნაკლები ვადით. მაგრამ თუ არის ძირითადი საშუალება, თქვათ, რომელიც ერთ წელზე მეტი ვადით გამოვიყენებთ, მაშინ ის უნდა ისახოს შესაბამის ანგარიშზე და განხორციელდეს უკვე ცვეთის დარიცხვა. რაც შეეხება არამატერიალურ აქტივებს, ეს არის იდენტიფიცირებადი არაფულადი აქტივი ფიზიკური ფორმის გარეშე. ყველაზე გავრცელებული არამატერიალური აქტივი მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის ეს არის ძირითადად კომპიუტერული საბუღალტრო პროგრამა. თორემ თქვათ სხვა რაიმე მნიშვნელოვანი არამატერიალური აქტივი, როგორც არის თქვათ იგივე ლიცენზია ან სავაჭრო ნიშნები, იშვიათად ხვდებით მეოთხე კატეგორიის საწარმოებში. შესაბამისად თქვათ, აქაც ხდება უკვე არამატერიალურ აქტივებს თავისი განყოფილება აქვთ და ცალკე ჯგუფია და შესაბამისად ხდება მისი იქ აღრიცხვა. როდესაც შემდეგი ნაწილი ეს არის გრძელვადიანი აქტივებზე, როდესაც ვსაუბრობთ, აუცილებელია ყურადღება გავამახვილოთ მიწა და შენობის ნაგებობასთან დაკავშირებით. ხშირად არის ისეთი შემთხვევა, როდესაც შენობა ნაგებობას ვყიდულობთ მიწით და არ არის თქვათ გამიჯნული მიწის და შენობა ნაგებობის ღირებულება ცალ-ცალკე. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მიწა და შენობა ნაგებობები დამოუკიდებელი აქტივებია, ამიტომ ისინი ცალ-ცალკე უნდა აღრიცხოს. მაშინაც კი თუ ისინი ერთად არის შეძენილი. ყველაზე გავრცელებული მეთოდი ასეთ დროს არის, როდესაც ხდება მისი საბაზრო ღირებულების დადგენა. იმისათვის, რომ თქვათ აღნიშნული ნაწილი უკეთესად გავიგოთ, წარმოგიდგენთ მაგალითს და მაგალითის საფუძველზე
უკეთესად გავიგებთ თუ თქვათ როგორ უნდა გავმიჯნოთ მისი ღირებულებები. ასევე გამიჯვნა მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ შენობა ნაგებობებს ერიცხებათ ცვეთა, ხოლო მიწას არ ერიცხებათ ცვეთა და შესაბამისად ღირებულებების გადანაწილება მნიშვნელოვანია, რომ ცვეთის და ამორტიზაციის ხარჯი არ იქნეს გაზრდილი, რათა ჩვენ არ შეგვიმცირდეს გაუნაწილებელი მოგება. პირობითად თუ თქვენ შეიძინეთ მიწის ნაკვეთი შენობა ნაგებობით და ამისთვის ფაქტობრივი ღირებულება, რაც თქვენ გადაიხადეთ, იყო 220.000. შემდგომ კომპანიამ განახორციელა მისი საბაზრო ღირებულების დადგენა და როგორც დასკვნა მაჩვენა, მიწის ნაკვეთის საბაზრო ღირებულება შეადგენდა 50.000 ლარს, ხოლო შენობა ნაგებობის ღირებულება, საბაზრო ღირებულება შეადგენდა 200.000 ლარს. ესეთ შემთხვევაში უკაცრავად მივიღეთ რომ თქვათ საბაზრო ღირებულება უფრო მეტია ვიდრე ფაქტობრივი ღირებულება. ასეთ დროს ყველაზე გამოყენებადი და აპრობირებული მეთოდი არის რომ მოხდეს მისი განაწილების კოეფიციენტის განსაზღვრა. თქვათ თუ მიწის ნაკვეთი შეფასდა 50.000-ად მაშინ მთლიანად 250.000-ში 50 წარმოადგენს 20% და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ რა ღირებულებითაც ვიყიდეთ 220.000-ად მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობა მისი ღირებულების 20%-ს მივაკუთვნებთ მიწის ნაკვეთს და ჩვენთვის უკვე მიწის ნაკვეთის ღირებულება იქნება 54.000, ხოლო შენობა ნაგებობის ღირებულება თუ ვთქვათ მთლიან საბაზრო ფასში შეადგენს 80%, 220.000-ის 80%, ანუ 176.000 იქნება ჩვენი შენობა ნაგებობის საბალანსო ღირებულება. ამიტომ ხშირად არის შეცდომები დაშვებული, როდესაც მიწა ცალკე საერთოდ არ ხდება აღრიცხვა და შენობა ნაგებობებს აქვს მიკუთვნებული მთლიანად მიწის ღირებულება. ასეთ შემთხვევაში თქვათ ჩვენ ვზრდით შენობა ნაგებობის ღირებულებას და შესაბამისად იზრდება ცვეთისა და ამორტიზაციის ხარჯი. როდესაც საუბრობთ გრძელვადიან აქტივებზე და მე უკვე აღვნიშნე რამდენჯერმე ცვეთის და ამორტიზაციის ხარჯი, ახლა ვისაუბროთ თქვათ რომელიც ცვეთის მეთოდები გამოიყენება იმისათვის რომ თქვათ ჩვენ სწორად ვაწარმოოთ ბუღალტრული აღრიცხვა და სწორად გადავიტანოთ მონაცემები ფინანსურ ანგარიშგებაში. ყველაზე გავრცელებული მეთოდი ეს არის წრფივი მეთოდი. ასეთ დროს ჩვენ თქვათ როდესაც ვიცით ღირებულება, აი თუნდაც ავიღოთ ჩვენი მაგალითი. შენობა ნაგებობა, რომელიც ვიყიდეთ 176.000 ლარად. ასეთ მომენტში კიდევ უნდა მოხდეს განსაზღვრა, რაც წარმოადგენს მისი სალიკვიდაციო ღირებულება. ხშირად კომპანიები არ განსაზღვრავენ სალიკვიდაციო ღირებულებას და მითითებულია, რომ ის შეადგენს ნულს. მაგრამ თქვათ იგივე შენობა ნაგებობასთან მიმართებაში, როდესაც გავა მისი მომსახურების ვადა, აქედან გამომდინარე მას მაინც ექნება გარკვეული მომსახურება, ამიტომ ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ როდესაც საუბრობთ მსგავსი ტიპის ძირითად საშუალებებზე, აუცილებლად განსაზღვრეთ საორიენტაციო სალიკვიდაციო ღირებულება. შესაბამისად, ამის შემდგომ უკვე უნდა განისაზღვროს თუ რა ვადით აპირებს კომპანია აღნიშნული ძირითადი საშუალების ეკონომიკურ საქმიანობაში გამოყენებას. და ვთქვათ ყოველწლიური ცვეთის თანხის გაანგარიშების დროს საწყის პირვანდელ ღირებულებას, ანუ 176.000 ლარს, გამოაკლდება საორიენტაციო სალიკვიდაციო ღირებულება, ეს შეიძლება იყოს პირობითად 30.000, ხოლო ეს სხვაობა უნდა გავყოთ კონკრეტულად მომსახურების წლების ოდენობაზე და ჩვენ მივიღებთ ერთი კონკრეტული წლისთვის ცვეთის და ამორტიზაციის ხარჯს. მეორე მეთოდი ეს არის დაჩქარებული მეთოდი, რომელსაც შედარებით ნაკლებად მიმართავენ მეოთხე კატეგორიის საწარმოები, რაც მეორე სახელწოდებით არის ცნობილი, ეს არის დაჩქარებული მეთოდი. ასეთ დროს თქვათ ცვეთის დარიცხვა არ ხდება ისტორიულ ღირებულებაზე და ჩვენ ცვეთას ვარიცხავთ ნარჩენ ღირებულებას. პირობითად რომ განვიხილოთ მაგალითი, თქვათ თუ ჩვენ შევიძინეთ რაიმე ძირითადი საშუალება, რომლის საბალანსო ღირებულება იყო 10.000 ლარი და ვთქვით რომ 40% არის მისი ცვეთის ნორმა. პირველ წელს ჩვენი ცვეთა იქნება, ცვეთის ხარჯი იქნება 10.000-ის 40%, ანუ 4.000 ლარი, ხოლო მომდევნო წელს ისევ 10.000 აღარ ვარიცხავთ ამ 40%-ს და უკვე ვარიცხავთ დარჩენილ ღირებულებას. რაც გულისხმობს, რომ ჩვენთვის პირველი წლის ბოლოს ნარჩენი ღირებულება იყო 6.000 ლარი და უკვე 6.000-ის 40%, ანუ 2.400 ლარი იქნება მომდევნო წლის ცვეთის ხარჯი. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ, რომ
პირველ წელს ცვეთის ხარჯი იყო 4000 ლარი, ხოლო მეორე წელს ცვეთის ხარჯი შეადგენს 2400 ლარს. შესაბამისად, პირველ წელს უფრო მეტი იყო ცვეთა, მეორე წელს უფრო ნაკლებია და ასეთი კლებით გაგრძელდება ცვეთის ხარჯი. სწორედ ეს წარმოადგენს დაჩქარებულ მეთოდს ცვეთის მიმართებაში. შემდეგი თქვათ მნიშვნელოვანი საკითხი, რაც გრძელვადიან აქტივებთან უნდა გამოვიყენოთ, ეს არის როდიდან უნდა დავიწყოთ ძირითად საშუალებებზე ცვეთის დარიცხვა. ამისათვის მნიშვნელოვანია მოხდეს იმის განსაზღვრა, როდის მივიღეთ ჩვენ აღნიშნული ძირითადი საშუალება ექსპლუატაციაში. პირობითად, თუ ჩვენ ვაწარმოებთ საკუთარი წარმოების, ანუ ჩვენ გვაქვს საკუთარი წარმოების შენობა ნაგებობა, სანამ არ განხორციელდება აღნიშნული შენობა ნაგებობის დასრულება და ექსპლუატაციაში არ მივიღებთ, მანამდე არ უნდა განხორციელდეს მასე ცვეთის დარიცხვა. ხოლო როდესაც ჩვენ უკვე დავასრულებთ და ექსპლუატაციაში მივიღებთ აღნიშნულ ძირითად საშუალებას, უკვე ამ პერიოდის შემდგომ უნდა განვახორციელოთ ცვეთა, თქვენი სურვილიდან გამომდინარე, თქვათ წრფივ მეთოდს აირჩევთ თუ დაჩქარებულ მეთოდს. ეს იყო თქვათ ის ნაწილები, რაზეც მინდოდა მესაუბრა. ახლა კი თქვათ გადავიდეთ რეპორტალ G-ზე და მე თქვენ გაჩვენებთ თქვათ როგორ უნდა მოვახდინოთ ფინანსური ანგარიშგების ფორმების შევსება. ეს არის რეპორტალ G, სადაც რეგისტრაციის შემდგომ თქვენ უნდა წარადგინოთ თქვენი ფინანსური ანგარიშგება. როდესაც შედიხართ აღნიშნულ საიტზე, ანგარიშგების დამატებაზე ღილაკის დაჭერის შემდგომ თქვენ გამოგივათ უკვე ინდივიდუალური ფინანსური ანგარიშგების გრაფა, რომელიც თქვათ მე მაქვს უკვე გაშლილი და თქვათ მიმოვიხილოთ ყველა ის ხუთივე კომპონენტი, რომლის შევსება და წარდგენაც გევალებათ თქვენ. პირველი ეს არის 2020 წელი მაქვს არჩეული პირობითად და გავხსნათ ანგარიშგება. აღნიშნულ ველში, ანუ ანგარიშგებაში, ჩვენ უნდა მივუთითოთ საანგარიშო პერიოდის დაწყებისა და დასრულების თარიღი. ვინაიდან თქვათ ჩვენ 2021 წლის 1 ოქტომბრამდე უნდა წარვადგინოთ 2020 წლის საანგარიშო პერიოდის ფინანსური ანგარიშგება, მე შეყვანილი მაქვს მონაცემი თქვათ 2020 წლის 1 იანვრიდან 2020 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით. შემდგომ ჩვენ უკვე უნდა ავირჩიოთ რა ტიპის კომპანია ვართ და რა კატეგორია განისაზღვრება. ასე დროს თუ თქვენ ხართ მშობელი კომპანია და წარმოქმნილი, ანუ თქვენ გყავთ შვილობილი კომპანიები, მიუთითებთ პირველ გრაფას, ხოლო თუ ქვემოთ ჩამოთვლისგან ეს შეიძლება იყოს ფასიანი ქაღალდები, ეს საზოგადოებრივი დაინტერესებული პირი, ეს უკვე თქვენ კომპანიის სფეროდან გამომდინარე უნდა მიუთითოთ. თუ ზემოთ ჩამოთვლილ არც ერთ კატეგორიას არ მიეკუთვნებით, თქვენ უნდა აირჩიოთ ფუნქციონირებადი საწარმოს სტატუსი და ამით თქვათ შევავსებთ 2020 წლის ინდივიდუალურ ანგარიშგებას. შემდგომი ნაწილი ეს არის, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ ზომითი კატეგორიის განსაზღვრა. ასეთ შემთხვევაში როგორც უკვე ვისაუბრეთ, მთავარი განსაზღვრელი კრიტერიუმი ეს არის აქტივების ჯამური ღირებულება, მეორე ეს გახლავთ შემოსავალი და მესამე ეს არის დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა. მე აღნიშნულ გრაფებში შეყვანილი მაქვს პირობითი ციფრი, რომ თქვათ მეოთხე კატეგორიის საწარმოდ მიგვიჩნიოს პროგრამა. თქვენ როდესაც აქ უკვე შეიყვანთ მონაცემებს ბოლო 2 წლის მონაცემების მიხედვით, შესაბამისად შენახვის გრაფაზე დაჭერით უკვე მონაცემები წარმატებით შეინახება და უკვე განისაზღვრება თქვენი კომპანიის კატეგორია, ანუ რომელ კატეგორიას მიეკუთვნებით. ჩვენ უკვე თქვათ შევიყვანეთ ინფორმაცია თუ რომელი წლის ანგარიშგების წარდგენა ხდება, ჩვენ განსაზღვრეთ ჩვენი ზომითი კატეგორია, რომ მივეკუთვნებით მეოთხე კატეგორიას და შემდეგ ეს გახლავთ ზოგადი ინფორმაცია სუბიექტის შესახებ.
აღნიშნულ ჩანაწერებში ჩვენ უნდა შევიყვანოთ, ანუ რეგისტრაციის ქვეყანა, რომელ ქვეყანაშია რეგისტრირებული და ჩვენ შემთხვევაში ეს მიეკუთვნება საქართველოს, უნდა შევიყვანოთ თქვენი კომპანიის საიდენტიფიკაციო ნომერი და სუბიექტის სახელწოდება, ანუ თქვენი კომპანიის სახელწოდება. ამის შემდგომ საკონტაქტო ინფორმაციის მითითება ხდება, ეს არის ფოსტა, ეს არის ტელეფონის ნომერი და ეს არის ვებგვერდი, საფონდო ინდექსი და ფაქტობრივი მისამართი, რომელიც გასაჯაროებას არ ექვემდებარება. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ, ეს არის სუბიექტის ანგარიშგების გასაჯაროებაზე პასუხისმგებელი პირის საკონტაქტო ინფორმაცია. რისთვის არის საჭირო აღნიშნული მონაცემები? თქვენ თუ შესულხართ და თქვათ მოგიძებნიათ სხვადასხვა კომპანიის ანგარიშგება, თქვენ ნახავთ, რომ თქვათ პირველი, მეორე და მესამე კატეგორიის ანგარიშგებების ნახვა მარტივად შეგიძლიათ, მაგრამ მეოთხე კატეგორიის ანგარიშგებას ვერ გადმოწერთ თქვენი ნებასურვილიდან გამომდინარე. როდესაც თქვათ დააჭერთ გახსნას მეოთხე კატეგორიის საწარმოს ანგარიშგებისა, თქვენ აუცილებლად მოგთხოვს კონკრეტულად აი ამ პასუხისმგებელი პირის საკონტაქტო ინფორმაციის შეყვანას, შემდგომ ამ პასუხისმგებელ პირს მიუვა უკვე კოდი, რომელსაც შემდგომ თქვენ გაგანდობთ და მხოლოდ ამის შემდგომ შეგიძლიათ გაეცნოთ მეოთხე კატეგორიის საწარმოების ანგარიშგებას. სხვა შემთხვევაში არ ხდება ასე გასაჯაროება და პასუხისმგებელი პირის გარეშე თქვენ ვერ მოიძიებთ კონკრეტული კომპანიის ანგარიშგებას. ეს რა თქმა უნდა ისევ ეხება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს და ასეთ შემთხვევაში თქვათ უნდა შეყვანილი იქნეს პირადი ნომერი, სახელი, გვარი და მობილური ტელეფონის ნომერი და შემდგომ თუ სხვა დაინტერესებულ პირს სურვილი ექნება რომ გაეცნოს თქვენ ფინანსურ ანგარიშგებას, საჭირო იქნება რომ ამ პასუხისმგებელი პირის დადასტურების შემდგომ განახორციელოს მან ფინანსურ ანგარიშგებაზე წვდომა. შემდეგი ეს არის აუდიტორის დამატება. მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის არ არის საჭირო აუდირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა და შესაბამისად ჩვენ არ მოგვეთხოვება აუდიტორის დამატება. და ბოლო ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ციფრული ფორმები. ასეთ შემთხვევაში, როდესაც შეხვალთ უკვე ციფრული ფორმების არჩევისას, თქვენ პირველ რიგში უნდა აირჩიოთ, თქვათ, რომელი სტანდარტის გამოყენებით აპირებთ რომ იმუშაოთ. როგორც მე მანამდე გითხარით, შეგვიძლია ავირჩიოთ IFRS-ი, ავირჩიოთ მცირე და საშუალო საწარმოების საერთაშორისო სტანდარტი, მაგრამ ამ ეტაპზე, თქვათ, მე მითითებული მაქვს მეოთხე კატეგორიის საწარმოთა ანგარიშგების ფორმები, რომელიც, თქვათ, ყველაზე ხშირად გამოიყენება მეოთხე კატეგორიის საწარმოების მხრიდან. შემდგომ უკვე ჩვენ ვუთითებთ, ვინაიდან ავირჩიეთ მეოთხე კატეგორიის საწარმოთა ანგარიშგება, უკვე აქ ვუთითებთ მეოთხე კატეგორიის საწარმოების ფინანსურ სტანდარტს. ამის შემდგომ ავტომატურად, ვინაიდან 2020 წლის ფინანსური ანგარიშგება მაქვს გახსნილი, შესადარის პერიოდად გამოყენებულია 2018 წლის ბოლოს და 2019 წლის ბოლოსთვის არსებული მონაცემები. ამის შემდგომ, როგორც ხედავთ, უკვე ჩვენ გადავდივართ უშუალოდ ფინანსური ანგარიშგების შემადგენელი ნაწილების შევსებაზე. პირველი ეს არის ფინანსური მდგომარეობა, რომელიც არის ეს არის ბალანსის ტიპის უწყისი, მეორე ეს გახლავთ საქმიანობის შედეგები, ეს არის მოგება-ზარალი, მესამე ეს არის ფულადი სახსრების მოძრაობა, რომელიც ნებაყოფლობითია და შეგიძლიათ რომ არ წარადგინოთ და მეოთხე ეს არის განმარტებითი შენიშვნები, რომელსაც მხოლოდ სამი განმარტებითი შენიშვნაა და არსებული შემთხვევაში ხდება მისი შევსება. თქვათ, მივყვეთ და გავიაროთ, თუ თქვათ, როგორ უნდა იქნას შევსებული აღნიშნული მონაცემები. პირველი, როგორც მე უკვე გესაუბრეთ, ეს არის აქტივები და უნდა მოხდეს განსაზღვრა, თქვათ, რაც შევიტანთ აქტივებში. პირველი ეს არის ფულადი სახსრები და მათი ექვივალენტები. ფულადი სახსრები და მათი ექვივალენტების შედგება ნაღდი ფულის სალაროში, რომელსაც თქვენ სალაროში გამოიყენებთ და ფულადი სახსრები საბანკო ანგარიშზე. ეს მონაცემები შეიტანება ამ კონკრეტულ გრაფაში. აქ მითითებულია ექვივალენტი იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიებს აქვთ უცხოურ ვალუტაში გახსნილი ანგარიშები და შესაბამისად 31 დეკემბრის მდგომარეობით გაცვლითი კურსის შესაბამისად რა თანხაც ფიქსირდება
მითითება ექვივალენტი ქართულ ლარში, სწორედ ამ თანხის მითითება უნდა განხორციელდეს აღნიშნულ გრაფაში. შემდეგი ეს გახლავთ სავაჭრო და სხვა მოთხოვნები. ეს არის ესე ვთქვათ 14-10 ანგარიშები, რაც გულისხმობს, რომ როდესაც ჩვენ განვახორციელებთ რეალიზაციას და კომპანიას უჩნდება სავაჭრო მოთხოვნები, სწორედ ასეთი მონაცემების შეიტანება აღნიშნულ გრაფაში. და მესამე ეს გახლავთ გაცემული ავანსები და დარიცხული მისაღების შემოსავალი. რაც გულისხმობს, ვთქვათ, შესაძლოა ჩვენ წინასწარ განვახორციელოთ მოსაწოდებელ პროდუქციაზე ავანსის გაცემა, ან თქვათ მისაღების შემოსავალი გვიფიქსირდებოდეს, ყველა ეს წინასწარ გაცემული ავანსები და სხვა მოთხოვნები, რომელიც მისაღების შემოსავლები, რომელიც ჩვენ გვიფიქსირდება, ყველა ამათი ჯამი შეტანილი უნდა იქნეს აღნიშნულ გრაფაში. შემდგომ უკვე მოდის მარაგები. ეს არის მზა პროდუქციის ნაშთი, ჩვენ უნდა შევიყვანოთ 2018 წლის ბოლოსთვის არსებული, 19 წლის ბოლოს და 2020 წლის ბოლოსთვის არსებული ნაშთები. ეს არის უშუალოდ მზა პროდუქციასთან დაკავშირებული. შემდეგი ეს გახლავთ სხვა, შეიძლება ამ სხვაში ჩვენ მივიჩნიოთ ნედლეული და მასალები, ან ყველა ის ნახევარფაბრიკატები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ პროდუქციის საწარმოებლად, თუ რა თქმა უნდა ესეთი სხვა რაიმე მარაგები გაგაჩნიათ კომპანიაში და მესამე ეს არის სხვა მოკლევადიანი აქტივები, აქ მოიაზრება ყველა ის აქტივები, თქვათ, რომელიც არ არის შეტანილი ზემოთ ხსენებულ მუხლებში. ეს შეიძლება იყოს თუნდაც საწვავის მარაგი, რომელიც კომპანიას უფიქსირდება, ან ნებისმიერი მოკლევადიანი აქტივები, რაც თქვენ ბუღალტრულ აღრიცხვაში მოიძიებთ. ამის შემდგომ უკვე გადავდივართ ჩვენ ბიოლოგიური აქტივების ნაწილში. ეს ცოტა სპეციფიკური მუხლია, ყველა კომპანიისთვის არ არის განკუთვნილი, რა თქმა უნდა, თუ თქვენ არ ფლობთ ბიოლოგიურ აქტივებს, რომელიც არის მოიაზრება მცენარეები და ცხოველები, ამ გრაფებს დატოვებთ ცარიელს, ან თქვათ, თუ თქვენ ბიოლოგიურ აქტივს ფლობთ, ასეთ შემთხვევაში უნდა ავირჩიოთ ორი მეთოდი. ეს არის თვითღირებულების მეთოდი და ეს არის გასაყიდი ფასის მოდელის მიხედვით აღრიცხვა. თვითღირებულების მოდელი გულისხმობს ყველა ის დანახარჯი, რომელიც საჭირო იქნა იმისთვის, რომ აღნიშნული ბიოლოგიური აქტივი მიგვეღო, ასეთ შემთხვევაში თვითღირებულებას მიუთითებთ აღნიშნულ გრაფაში, ხოლო თუ თქვათ ჩვენ ვირჩევთ გასაყიდი ფასის მოდელს, რაც გულისხმობს, რომ თქვათ იმ მომენტისთვის ჩვენ რა შეიძლება გასაყიდი ფასი რაც არსებობდეს ამ ბიოლოგიური აქტივს, უნდა დააკლდეს რეალიზაციასთან დაკავშირებული დანახარჯები და მხოლოდ ამ სხვაობის მონაცემი უნდა შევიყვანოთ გასაყიდი ფასის მოდელის მიხედვით. პირობითად, თუ თქვათ თქვენი ბიოლოგიური აქტივის ამ ეტაპისთვის საბაზრო ღირებულება შეადგენს 1000 ლარს, ხოლო იგივე გაყიდვების საკომისიო ან თქვათ ნებისმიერი გაყიდვებისთვის აუცილებელი ხარჯი შეადგენს 200 ლარს, ასეთ შემთხვევაში 1000 ლარს გამოაკლებთ ან გაყიდვისთვის აუცილებელ დანახარჯებს და უკვე 800 ლარს მიუთითებთ გასაყიდი ფასის მოდელიდან გამომდინარე. ჩვენ უკვე გავიარეთ მოკლევადიანი აქტივების გრაფა და მივედით გრძელვადიან აქტივებზე, ეს არის ძირითადი საშუალებები. პირველი ეს არის მიწას ღირებულების განსაზღვრაზეც ვისაუბრეთ და შენობა ნაგებობების ღირებულების განსაზღვრაზეც და აქ აღარ გავჩერდები, შესაბამისად შეიყვანთ შესაბამისი პერიოდის ბოლოსთვის არსებულ მადღირებულებას და სხვა ძირითად საშუალებებს ეს შეიძლება იყოს მანქანადანადგარები, ეს შეიძლება იყოს სატრანსპორტო საშუალებები. არამატერიალური აქტივების გრაფაზე მივედით, რაც გულისხმობს, თქვათ, როგორც აღნიშნე, ეს შეიძლება იყოს ლიცენზია, სავაჭრო ნიშანი, ან ეს შეიძლება იყოს ბუღალტრული პროგრამა და შესაბამისად ყველა არამატერიალურ აქტივის ღირებულებას შეიყვანთ აღნიშნულ გრაფაში. თუ თქვათ საიჯარო აქტივის საკუთრების გადაცემის პირობით, რაც გულისხმობს ლიზინგის შემთხვევას, ან თქვათ გამოსყიდვის უფლებით გადაცემას, ასეთ შემთხვევაში უკვე აღნიშნული ძირითადი საშუალებების ღირებულებას მიუთითებთ ამ გრაფაში და უკვე ქვემოთ მოდის ყველა სხვა დანარჩენი გრძელვადიანი აქტივები, რომელთა წლის ბოლოს ღირებულების შეტანა აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ სწორად შევადგინოთ ფინანსური ანგარიშგება. ყველა ამ მონაცემის შეტანის შემდგომ ჩვენ უკვე ავტომატურად მივიღებთ სულ აქტივებს, რომელიც რა თქმა უნდა ავტომატურად ჯამდება და ჩვენ ვერ შევიტანთ აქ ხელით მონაცემს.
გადავედით მეორე ნაწილზე, ეს გახლავთ ვალდებულებები. პირველი ეს არის სავაჭრო ვალდებულებები, რომელიც მიეკუთვნება იგივე შეძენის, როდესაც ჩვენ ვახორციელებთ მარაგების შეძენას, ასე დროს წარმოგვექმნება გადასახდელი ვალდებულებები. სწორედ ვაჭრობისგან გამომდინარე წარმოქმნილი ვალდებულებები უნდა შევიყვანოთ აღნიშნულ გრაფაში. ასევე აქ არის თქვათ ვალდებულებები თანამშრომელთა მიმართ. თუ თქვათ კომპანიის თანამშრომელმა დამფარა თქვენი კომპანიის ვალდებულება, შესაბამისად მას უჩნდება მოთხოვნა თქვენი კომპანიის მიმართ აღნიშნულ თანხაზე და ეს თქვენთვის რა თქმა უნდა წარმოადგენს ვალდებულებას თანამშრომლის მიმართ. შემდეგ ეს არის საგადასახადო ვალდებულებები. ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ხშირად არის დაშვებული შეცდომები საგადასახადო ვალდებულებების ნაწილში. ამიტომ მნიშვნელოვანია RS-ზე, ანუ შემოსავლების სამსახურის თქვენ პირად ელექტრონულ გვერდზე აღრიცხვის ბარათზე გადახვიდეთ და თქვათ ამის მიხედვით დაარეგულიროთ და შეამოწმოთ რამდენად ემთხვევა პირადი ბარათი და თქვენი პროგრამის მონაცემები საგადასახადო ვალდებულებებთან მიმართებაში. აქვე არის თქვათ ბანკიდან ნასესხები თანხები, რომელსაც თქვათ ჩვენ ავიღებთ, ეს შეიძლება იყოს რა ქვია, საბანკო სექტორიდან აღებული სესხი, ან სხვა ნასესხები თანხები, სხვა თქვათ არასაბანკო სექტორიდან, ეს შეიძლება იყოს სხვა კომპანიიდან ნასესხები თანხა, ან შეიძლება ეს იყოს თუნდაც დამფუძნებლიდან აღებული სესხები. და ბოლოს ასე ვთქვათ შემაჯამებელი განზოგადებული მუხლია, ეს არის სხვა ვალდებულებები, ის ვალდებულებები ვთქვათ, რომელსაც ვერ მიუთითებთ სათაურიდან გამომდინარე ზემოთ ხსენებულ მუხლებში, შეგიძლიათ ასე ვთქვათ დააჯამოთ და შეიყვანოთ აღნიშნულ გრაფაში. ამ ყოველივე შემდგომ ჩვენ უკვე ვიღებთ ვალდებულებებს. ანუ ჩვენ უკვე მივიღეთ აქტივები, მივიღეთ ვალდებულებები. თავარია მონაცემები ისე შევიტანოთ აღნიშნულ ანგარიშგებაში, რომ აქტივები უნდა უდრიდეს ვალდებულებებს პლუს საკუთარი კაპიტალი. თორემ თუ თქვათ ჩვენ ეს მონაცემები არასწორად შევიყვანეთ, უკვე ანგარიშგება, უკვე პროგრამა დაგვიწერს, რომ ჩვენი ფინანსური ანგარიშგება არასწორია და მოგთხოვს მის გამოსწორებას. მესამე ნაწილი ეს არის საკუთარი კაპიტალი. მეოთხე კატეგორიის საწარმოებში ყველაზე ხშირად ჩვენ გვხვდება საკუთარი კაპიტალი, სააქციო კაპიტალი, ასე ვთქვათ, როდესაც კომპანიის დამფუძნებლები, ეს იქნებიან ფიზიკური პირები თუ იურიდიული პირები, განახორციელებენ კაპიტალში თანხისა და მატერიალური ან არამატერიალური მარაგების შეტანას. ასე დროს მე უკვე ვისაუბრე, რომ თავარია სწორად განისაზღვროს ამ მატერიალური ფორმით და არაფულადი ფორმით განხორციელებული შენატანის ღირებულების განსაზღვრა და სწორად მოხდეს მისი აღრიცხვა აღნიშნულ გრაფაში. და შემდეგი ეს არის გაუნაწილებელი მოგება და დაგროვილი ზარალი. გაუნაწილებელი მოგება ჩვენ წარმოგვექმნება გავლილი პერიოდებიდან გამომდინარე, როდესაც თქვათ ხდება შემოსავლებისა და ხარჯების შეპირისპირება და როგორც უკვე აღნიშნე, თუ თქვათ გაუნაწილებელი მოგება მივიღებთ იმ შემთხვევაში, თუ შემოსავალი გადააჭარბებს ხარჯებს, ხოლო დაგროვილი ზარალი, როდესაც ხარჯები გადააჭარბებს მიღებულ შემოსავალს. შესაბამისად, გადაფასების რეზერვის გრაფა დაბლოკილია და ჩვენ აქ ავტომატურად ვერ შევიტანთ მონაცემებს და ამის შემდგომ უკვე მოხდება დაჯამება სულ საკუთარი კაპიტალის. ამის შემდგომ უკვე ხდება სულ კაპიტალისა და ვალდებულების დაჯამება, რომელიც შეპირისპირებული იქნება სულ აქტივების ღირებულებასთან. შესაბამისად, ეს ორი მაჩვენებელი ერთმანეთს უნდა დაემთხვეს და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სწორად შევავსეთ და სწორად გადავიტანეთ მონაცემები. ვინაიდან ჩვენ მივიღეთ ბალანსი, აქტივები უდრის ვალდებულებებს პლუს კაპიტალი. ეს არის პირველი ნაწილი ჩვენი ციფრული ფორმების, მეორე უშუალოდ გახლავთ საქმიანობის შედეგები. საქმიანობის შედეგები ეს არის მოგება ზარალის უცხისი. პირველი ხდება ნეტოს ამონაგების განსაზღვრა, ამ მონაცემ, ანუ 2020 წლის მონაცემებისთვის ჩვენ შეგვყავთ შესადარის მონაცემებად 2019 წლის მონაცემებიც. პირველი ეს არის საქონლის გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი, თუ თქვათ თქვენ ახორციელებთ საქონლის რეალიზაციას მიღებული შემოსავალი უნდა აისახოს ამ გრაფაში. მეორე ეს გახლავთ მომსახურების გაწევიდან წარმოქმნილი შემოსავალი, მესამე გახლავთ
სამშენებლო ხელშეკრულებიდან, ანუ თქვენ თუ ახორციელებთ მშენებლობას, თუ ხართ სამშენებლო კომპანია და სხვა კომპანიას უწევთ გრძელვადიან მომსახურებას. ასეთ დროს არსებობს ორი მეთოდი. პირველი ეს არის, როდესაც დგება შუალედური მიღება-ჩაბარებები, ამის მიხედვით ხდება სამშენებლო ხელშეკრულებიდან მიღებული შემოსავლის განსაზღვრა, ან მეორე ეს არის გრძელვადიანი ხელშეკრულებიდან გამომდინარე, როდესაც წლის ბოლოსთვის გაწეული ხარჯის შეპირისპირება ხდება მთლიან ხარჯთან და მიღებული პროპორციიდან გამომდინარე, მისაღების შემოსავლის იმ კონკრეტულ პროცენტს ვაღიარებთ შემოსავლად. ყველაზე მთავარი, რაც უნდა გავითვალისწინოთ ამონაგებზე საუბრის დროს, მთავარია, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ გარიცხვის პრინციპიდან გამომდინარე. თუ თქვათ, ჩვენ პროდუქცია მივაწოდეთ კომპანიას 2020 წლის დეკემბრის თვეში და მომსახურების ანაზღაურება განხორციელდა 2021 წელს, ჩვენ ეს შემოსავალი უნდა ვაღიაროთ 2020 წელს, ვინაიდან ჩვენ ხელმძღვანელობთ დარიცხვის მეთოდიდან გამომდინარე. და აქვე არის ისევ სხვა შემოსავალი, რომელიც შეიძლება კომპანიას გააჩნდეს ეკონომიკური საქმიანობიდან. შემდგომი გრაფა ეს გახლავთ გაყიდვების თვითღირებულება. ანუ რაც გულისხმობს, რომ ის თქვათ საქონლის გაყიდვა, როდესაც განვახორციელებთ მომსახურების გაწევა ან სამშენებლო ხელშეკრულების და შემოსავლის მიღება, თუ თქვათ ჩვენ რა თვითღირებულება გვაქვს, ანუ რა არის ჩვენი რეალიზებული პროდუქციის თვითღირებულება. სწორედ ეს ბუღალტრები და კომპანია ხშირად ამას აღრიცხავს 72-10 ანგარიშზე, ეს არის შეძენილი რეალიზებული პროდუქცია და აღნიშნული ციფრის გადმოტანა ხორციელდება ბუღალტრული აღრიცხვიდან აღნიშნულ გრაფაში. შემდგომი ეს გახლავთ საწყისი მარაგები, მარაგების შესყიდვა, გადამუშავება დანახარჯები და საბოლოო მარაგები. როგორც ხედავთ, აღნიშნულ გრაფაში ჩვენ ხელით ვერ ვუთითებთ მონაცემებს. აღნიშნული მონაცემები გადმოდის უკვე რომელიც შევავსეთ, სადაც მითითებული იყო მარაგების შესახებ ინფორმაცია, სადაც მიუთითებთ თქვათ სხვა სასაქონლო მატერიალური ფასეულობების ნაშთები და შესაბამისად იმ ინფორმაციის დამუშავების შემდგომ ხდება აღნიშნულ გრაფებში მონაცემების გადმოტანა. როდესაც თქვენ ასე ვთქვათ მატერიალური ფორმით წარადგენთ ფინანსურ ანგარიშგებას და არა ვთქვათ ესე ელექტრონული ფორმიდან გამომდინარე, ასეთ შემთხვევაში ვთქვათ ეს საწყისი მარაგების შესყიდვა ავტომატურად შეივსება უკვე ასახული ინფორმაციის გათვალისწინებით. მაგრამ როდესაც მატერიალური ფორმით წარადგენთ, თქვენ გარკვეულწილად ამ რისკს იტოვებთ, რომ შესაძლოა ვერ მოხდეს სწორად დაანგარიშება საწყისი მარაგების შესყიდვის ან საბოლოო ნაშთის და თქვენ უკვე შემდგომ მოგივიდეთ ან 500 ლარიანი ჯარიმა, მაგრამ როგორც წესი ხორციელდება გაფრთხილებით შემოიფარგლებიან და მოგცემენ ერთ თვეს ვადას იმისათვის, რომ თქვენ განახორციელოთ ამ ხარვეზების გამოსწორება. ასე ვთქვათ, როდესაც ელექტრონულად წარადგენთ, ეს ერთგვარად გეხმარებათ იმაში, რომ შეცდომები არ დაუშვათ ანგარიშგების შედგენის დროს. რაც შეეხება საერთო მოგებას, მივედით სხვა შემოსავალი. სხვა შემოსავალში ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ კურსდაშორის სხვაობიდან წარმოქმნილი შემოსავალები და ყველა ის შემოსავალი, რომელიც თქვათ დაკავშირებული არ არის ეკონომიკურ საქმიანობასთან და წარმოადგენს ჩვენ ყოველდღიურ ოპერაციას. შემდეგ ეს არის ადმინისტრაციისა და გაყიდვის ხელფასების ხარჯი, რომელიც შესაბამისად ხარჯების ანგარიშიდან უნდა იქნეს წამოღებული და შემდგომ მოდის ცვეთა ამორტიზაციის ხარჯი. ცვეთა და ამორტიზაციის ხარჯის განსაზღვრაზე მე უკვე ვისაუბრე და თუ თქვენ სწორედ დაარიცხავთ, ეს იქნება წრფივი მეთოდით თუ ხარებული ცვეთის მეთოდით ცვეთის ხარჯს, შემდგომ უკვე თქვენ შეგიძლიათ უკვე სწორად გადმოიტანოთ ეს მონაცემები ანგარიშგებაში. შემდეგი ეს გახლავთ უკვე ფინანსური აქტივები. ფინანსურ აქტივებში ჩვენ შეგვიძლია გავიხილოთ თქვათ მისაღების საპროცენტო შემოსავალი და შეიძლება განვიხილოთ თქვათ დივიდენდი. შემდგომ აი აქაც განხილული არის საპროცენტო შემოსავალი, შემდეგი ეს არის საპროცენტო ხარჯი, როდესაც თქვათ თქვენ აღებული გაქვთ სასეცხო ვალდებულება და მის დაფარვას როდესაც ახორციელებთ, სწორედ წარმოგექნებათ საპროცენტო სესხი. ძალიან იშვიათად ხდება მეოთხე კატეგორიის საწარმოებში დივიდენდად გაცემული არაფულადი აქტივის საბაზრო ღირებულების კორექტირება და ასევე თქვათ აქ
ცვლილება ბიოლოგიური აქტივის გასაკეთებაში. ანუ თქვენ თქვათ თუ აირჩევთ რომ ბიოლოგიური აქტივის თვითღირებულების მეთოდის ნაცვლად თქვენ გინდათ რომ გადახვიდეთ გასაყიდი ფასის მეთოდზე, ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ცვლილებას ბიოლოგიური აქტივის ფასთან მიმართებაში და ეს ცვლილება თქვენ უნდა ასახოთ აღნიშნულ გრაფაში. და შემდგომი არის უკვე სხვა ხარჯები, ყველა ის ხარჯი, რომელიც თქვათ ზემოთ მუხლებში ვერ იქნა გათვალისწინებული, მათ დააჯამებთ და ასახავთ უკვე სხვა ხარჯის გრაფაში. შემდგომ უკვე მოდის მოგების გადასახადის ხარჯი, ანუ ჩვენ უკვე მივიღეთ მოგებაზარალი, ანუ მოგების გადასახადის ხარჯამდე და უკვე როდესაც მოგების გადასახადს დავაკლებთ აღნიშნულ მაჩვენებას, მივიღებთ უკვე საანგარიშო პერიოდის მოგებაზარალს, ან მივიღებთ მოგებას, ან მივიღებთ თქვათ იგივე დაუფარავ ზარალს. ამის შემდგომ უკვე ქვემოთ არის გაუნაწილებელი მოგების საწყისი ნაშთი, ეს არის შესწორების გამოვლენა, რაც შეეხება გაუნაწილებელი მოგების საწყის ნაშთს, ჩვენ ხელით ვერ ჩავწერთ, ეს ავტომატურად ივსება ჩვენს მიერ უკვე განხორციელებული ოპერაციიდან გამომდინარე. რაც შეეხება აღნიშნულ ნაწილში, მეოთხე კატეგორიის საწარმოებში ჩვენ ყველაზე ხშირად გვხვდება განაწილება მესაკუთრეებზე და აქ იწერება უკვე იმ საანგარიშო პერიოდში განაწილებული დივიდენდის თანხა. ამის შემდგომ ჩვენ ვასრულებთ ამ ციფრული ფორმის საქმიანობის შედეგების მიმოხილვას, შემდეგი ეს არის ფულადი სახსრების მოძრაობა, ისევ განმეორდებით და გეტყვით და ეს არის ნებაყოფლობით და შეგიძლიათ არ წარადგინოთ და ეს არ იქნება დარღვევა და აქ უკვე ხდება ყველა იმ შემოსავლისა და გასავლის დაჯამება ვთქვათ, რაც კომპანიას ამ 1 წლის განმავლობაში, საანგარიშო პერიოდის განმავლობაში წარმოექმნება. ეს არის მომხმარებლისგან მიღებული ფულადი სახსრები, როდესაც ჩვენ ვახდენთ რეალიზაციას და შესაბამისად სავაჭრო მოთხოვნებიდან მიღებულ შემოსავალზეა საუბარი. შემდგომი ეს გახლავთ მომწოდებელსა და დასაქმებულ პირებზე გაცემული ფულადი სახსრები, ეს არის ვალდებულებების დაფარვა და ეს არის ხელფასის ნაწილი და სხვა ფულადი სახსრები საოპერაციო საქმიანობით. ანუ ჩვენ თუ გვაქვს რაიმე შემოსავალი ისეთი, რომელიც საოპერაციო საქმიანობას უფიქსირდება, უნდა აღვნიშნოთ ამ გრაფაში და აქ უნდა აღვნიშნოთ ასევე გადახდილი მოგების გადასახადი. თქვათ რატომ გადახდილი მოგების გადასახადი და შესაბამისად ვიღებთ ნეტო ფულადის სახსრებს საოპერაციო საქმიანობიდან. ანუ ამ ნაწილში აისახება მხოლოდ საოპერაციო საქმიანობის ნაწილში მიღებული და გაცემული ფულადის სახსრები. შემდეგი ეს არის საინვესტიციო საქმიანობა. თუ თქვენ ფულადის სახსრების გასვლას დააფიქსირებთ გრძელვადიანი აქტივების შეძენისა და გაუმჯობესებისთვის, აღნიშნული თანხები უნდა ავსახოთ ამ გრაფაში. გაუმჯობესებაში იგულისხმება მისი მწარმოებლურობის ამაღლება და შეკეთება. შემდეგი ეს არის თუ თქვათ ბიოლოგიური აქტივების შეძენას ახორციელებთ ან გაუმჯობესებას, მასზე გადახდილი თანხები უნდა ავსახოთ. შემდეგი ეს არის სესხის გაცემა ან შემდგომი დაბრუნება. თუ თქვათ ჩვენ სესხი გავეცით, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ კომპანიიდან გავიდა თანხა და ჩავწერთ მინუს ნიშნით, ხოლო თუ შემდგომ ეს თანხა ჩვენ დაგვიბრუნდა, რა თქმა უნდა, პლუს ნიშნით ჩაიწერება ამ გრაფაში. შემდეგი ეს არის ფულადი სახსრების შემოსვლა გრძელვადიანი აქტივების გაყიდვიდან, ანუ როდესაც ჩვენ ვახდენთ ძირითადი საშუალების რეალიზაციას და ამას მოყვება ასევე ბიოლოგიური აქტივების რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი. შემდეგი ეს გახლავთ მიღებული პროცენტი, შესაძლოა თქვენ თანხა განთავსებული ჰქონდეთ საბანკო ანაბარზე და იღებდეთ გარკვეულ პროცენტს, ან თანხა ჰქონდეთ სესხად გაცემული და იღებდეთ შესაბამისად განსაზღვრულ პროცენტს. 2020 წლის განმავლობაში მიღებული პროცენტი უნდა დააჯამოთ და ასახოთ აღნიშნულ გრაფაში. შემდეგი ეს გახლავთ მიღებული დივიდენდები, ანუ თუ თქვენ ხართ ასე ვთქვათ, დედა კომპანია და გაგაჩნდათ შვილობილი კომპანიები, აღნიშნული კომპანიებიდან მიღებული დივიდენდები აისახება ამ გრაფაში. და ბოლოს არის ისევ სხვა ფულადი სახსრები საინვესტიციო საქმიანობიდან და თუ თქვათ რაიმე ისეთი თანხა დარჩა, რომელიც ვერ შევიყვანეთ აღნიშნულ გრაფებში, მათი დაჯამება ხდება და აღნიშნულ გრაფაში მითითება. რაც შეეხება უკვე საფინანსო საქმიანობას, კაპიტალის განაღდებიდან მიღებული შემოსავალი
შემდეგი ეს არის ფულადი სახსრების შემოსვლა სესხებიდან, სესხის ძილის დაფარვა, პროცენტის დაფარვა, ანუ დივიდენდის გადახდა უკვე ჩვენ წინა ნაწილში ვისაუბრეთ აღნიშნული თანხების მიღებასთან დაკავშირებით და აქ უკვე ხდება, როდესაც ჩვენ გვაქვს აღებული სესხი და ხდება სესხის ძილის დაფარვა და ხდება პროცენტის დაფარვა, ან თუნდაც გავცემთ დივიდენდს. ამ მონაცემების შეყვანის შემდგომ უკვე ასე ვთქვათ დასრულებულია ჩვენი ფულადი სახსრების მოძრაობის ანგარიშგების საწყობა, ვინაიდან მოგება ბრუნვითი უწყისიდან გამომდინარე, აქ უკვე ავტომატურად გადმოდის ფულადი სახსრები წლის დასაწყისისთვის და წლის ბოლოსათვის. შესაბამისად, სავალუტო კურსის ეფექტი ნიშნავს, რომ თუ თქვათ განხორციელდა რაიმე ისეთი შედეგი, როდესაც ექვივალენტის გადაყვანა მოხდა ეროვნულ ვალუტაში, ამ ნაწილს ავსახავთ ბოლო ნაწილში. ამით უკვე დასრულდება ფულადი სახსრების მოძრაობის ანგარიშგება და კიდევ ერთხელ განმეორდები და გეტყვით, რომ ამ ფულადი სახსრების მოძრაობის წარდგენის ვალდებულება თქვენ არ გაქვთ, ეს არის ნებაყოფლობითი და თქვენ სურვილზეა დამოკიდებული. და ბოლო ნაწილი ეს გახლავთ განმარტებითი შენიშვნები. განმარტებითი შენიშვნები თუ სხვა კატეგორიის საწარმოებისთვის უფრო მოცულობითია, ჩვენ შემთხვევაში ეს დაყვანილია სამ ნაწილამდე. პირველი ეს გახლავთ, აღნიშნულ ნაწილს ვავსებთ იმ შემთხვევაში, თუ საწარმოს აქვს ნებისმიერი სახის ფინანსური ვალდებულება, გარანტია ან პირობითი ვალდებულება, რომელიც მიეკუთვნება პენსიებს ან უკავშირდება მშობელ საწარმოს, შვილობის საწარმოს ან მეკავშირე საწარმოს. რას ნიშნავს პირობითი ვალდებულება? ანუ ეს არის ისეთი გარკვეული ვალდებულებები, რომელიც არ არის ასახული ჩვენს ბუღალტრულ აღრიცხვაში. ეს შეიძლება იყოს სასამართლო დავა, მიმდინარე სასამართლო დავა. ჩვენ არ ვიცით ნამდვილად დაგვაკისრებენ თუ არა სასამართლოში გარკვეულ თანხას, რომელსაც ვთქვათ მომჩივანი ითხოვს, ამიტომ მას ვერ ავსახავთ ანგარიშგებაში. სწორედ ასეთი თანხების აღრიცხვა ხდება განმარტებით შენიშვნებში. ჩვენ ანუ პირობითი ვალდებულებებზე ვისაუბრეთ, გარანტია ეს გახლავთ, როდესაც ვთქვათ მესამე პირის სანაცვლოდ თქვენ დგებით გარანტორად იმისა, რომ თუ ვთქვათ მან ვერ შეასრულა ვალდებულებები, თქვენს მიერ მოხდება ამ ვალდებულებების დაფარვა. ვინაიდან თქვათ წინასწარ უცნობია რა ნაწილის დაფარვა შეიძლება მოუწიოს ჩვენ კომპანიას, ამიტომ ამას ვერ ვაღიარებთ უკვე ბუღალტრულ აღრიცხვაში და შესაბამისად რჩება ბალანსგარეშე ოპერაცია. თუ ეს რომელიმე განხორციელებული ოპერაცია უკავშირდება მშობელ საწარმოს, უკავშირდება შვილობის საწარმოს ან მეკავშირე საწარმოს, რომელიც წილს ფლობს ჩვენი კომპანიის აქციებისას, მხოლოდ ასეთი მონაცემების შეგვაქვს აღნიშნულ განმარტებით შენიშვნებში. ხოლო თუ ეს არ გაგვაჩნია, რა თქმა უნდა, ვტოვებთ ცარიელს. მეორე ეს მოდის შეავსეთ იმ შემთხვევაში, თუ საწარმოს გაცემული აქვს ავანსი ან კრედიტი ხელმძღვანელი და ან და სამეთვალყურეო ორგანოების წევრებზე. როგორც წესი, მეოთხე კატეგორიის საწარმოებს არ გააჩნიათ სამეთვალყურეო ორგანოების ორგანო და შესაბამისად არ არსებობენ არც მათი წევრები. თუ თქვენ კომპანიას არ გააჩნია სამეთვალყურეო ორგანო, შესაბამისად ამ ნაწილის შევსება თქვენს ვალდებულებას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ნულის ტოლია, ხოლო ხელმძღვანელის შემთხვევაში, თუ თქვათ თქვენ გაქვთ გაცემული ავანსი ან გაცემული კრედიტი, ან თქვათ მოხდა გაცემული თანხის დაბრუნება თქვენი ხელმძღვანელის მიერ, შესაბამისად ამ გრაფებში ასახავთ აღნიშნულ მონაცემებს. ხოლო პერიოდის ბოლოსთვის ნაშთიც, რა თქმა უნდა, თქვენ უნდა მიუთითოთ და გაცემული ავანსის თანხის მითითებაც ხდება თქვენს მიერ. ეს არის მეორე განმარტებითი შენიშვნა. მესამე ეს გახლავთ, შეავსეთ იმ შემთხვევაში, თუ საწარმოს აქვს ხელმძღვანელი პირების ან სამეთვალყურეო საბჭოს წევრების გარანტიის მეშვეობით ნებისმიერი სახის ვალდებულება. ისე მივდივართ იმ ნაწილში, რომ თქვათ ჩვენ იქ ვისაუბრეთ, რომ ეს იყო შვილობილი კომპანია ან პარტნიორი საწარმო, ეხლა ვთქვათ იგივე საეჭვო პირობითი ვალდებულებების ნაწილი, თქვენ თუ გაგაჩნიათ ხელმძღვანელის ან სამეთვალყურეო საბჭოს წევრის მიმართ, მხოლოდ ამ თანხის მითითება ხდება აღნიშნულ ნაწილში. ანუ პირობითად თუ თქვენ თავდებათ უდგებით თქვენ ხელმძღვანელს გარკვეული კრედიტის ასაღებად, მაშინ უკვე გარანტიის თანხა, რასაც შეადგენს, უნდა მიუთითოთ აღნიშნულ გრაფაში.
და ბოლო ნაწილი ეს არის შეავსეთ იმ შემთხვევაში, თუ საწარმომ ან მისი სახელით იმოქმედა სხვა პირმა და განახორციელა საკუთარი აქციების შეძენა და გასხვისება. ეს არის ძირითადად ძალიან იშვიათი შემთხვევა მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის, ვინაიდან საკუთარი აქციების შეძენა და გასხვისება, ანუ აქციების გამოშვება და ვაჭრობა ამით წარმოადგენს უფრო სხვა კატეგორიების საწარმოებში გვხდება. შესაბამისად, თუ თქვენ გაქვთ აქ აღნიშნული თქვენ კომპანიაში აღნიშნული სფერო, მაშინ უნდა შევავსოთ, რა თქმა უნდა, აღნიშნული გრაფებიც. პირველი ეს არის აქციების შეძენის მიზეზი, რატომ მოხდა საკუთარი აქციების შეძენა სხვა პირის მიერ, უკვე უნდა მივუთითოთ შეძენილი აქციების რაოდენობა და თქვათ რა არის შეძენილი აქციების ნომინალური ღირებულება. შემდგომ უკვე ნომინალური ღირებულება, რა თქმა უნდა, განსხვავდება საბალანსო ღირებულებისგან და ხდება ამ მონაცემების შეყვანა აღნიშნულ ანგარიშგებაში და ჩვენ უკვე საბოლოოდ გავდივართ ბოლოში, ასე ვთქვათ, და ვასრულებთ ფინანსური ანგარიშგების წარდგენას მეოთხე კატეგორიებისთვის. ეს არის ის ციფრული ფორმები, რომელიც თქვენ კომპანიის რეგისტრაციის შემდგომ უნდა წარადგინოთ. ეს არის ფინანსური მდგომარეობა, ეს არის საქმიანობის შედეგები, ფულადი სახსრების მოძრაობა, ეს არის ნებაყოფლობითი და განმარტებითი შენიშვნები, რომელიც უკვე ვისაუბრეთ. ეს არის სამი ტიპის განმარტებითი შენიშვნები, რომელიც იშვიათად გვხდება მეოთხე კატეგორიის საწარმოებში. ეს იყო ის, რაც მინდოდა მესაუბრა ამ მოკლე დროის განმავლობაში. ახლა დაველოდებით თქვენ კითხვებს, თუ გაქვთ რაიმე კითხვა ანგარიშგებასთან დაკავშირებით, მოიწერეთ, ან თქვათ ჩაერთეთ და მე გიპასუხებთ კითხვებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა თქვენ, კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის.